სალამი მეგობრებო, როგორ ხართ? საღამო მშვიდობის. მოგესალმებით. ახალი ამბებით შემოგიერთდით. მეგობრებო, საქართველოში რობინ ჰუდი გამოჩნდა. ხო, იცით რობინ ჰუდი როგორი დაახლოებით არსენას მსგავსი პერსონაჟი არის. ეს არის პიროვნება, რომელიც დიდრებს ართმევს და ღარიბებს აძლევს. გახსოვთ, ხო? ჩემ ტელეფონი მიტენება. ეხლა უნდა გაჩვენოთ რაზე მაქვს საუბარი. ხომ არ იცით ეს ვიდეო ვედინდელია, მეგობრებო? ეკლესია გაუძარცვავთ. სიწმინდის შეურაცხყოფა წმინდა ბარბარეს სახელობის ქვემო ეკლესიაში, რომელიც ყველას გვტკენს გულს, დღეს დილით ტაძარში მის სულმესანთლეს უმძიმესი სურათი დახვდა. ღამით დაუდგენელმა პირმა ეკლესია დაარბიეს. ან პირებმა, ხო, დაუდგენელმა პირებმა ეკლესია დაარბიეს. გატეხილია შესასვლელი კარის ბოქლომი, დარბაზი არეულია, დაზიანებულია საქველმოქმედო ყუთები და წაღებულია შემოწირულობა. ეს არ არის მხოლოდ ქურდობა, ეს არის დარბევა იმ ადგილის, სადაც ადამიანები ყოველდღიურად მოდიან ნუგეშის, სიმშვიდის, მადლიერების გამოსახატად. საგამომძიებო ჯგუფი უკვე მუშაობს ადგილზე. პარალელურად მიმდინარეობს დაზიანებული სივრცის დაუსუფთავება. მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის რობინ ჰუდის საქციელი. დიდრებს ართმევს და ღარიბებს ურიგებს. მეც ვეღარაფერს ვერ ვიტყვი, მეგობრებო. ამას აკეთებდა საქართველოში არსენა. აგერ ჩვენ ასურეთში არსენას გამოქვაბული გვაქვს, სადაც მე იმალებოდა ხოლმე. მისი საცხოვრებელი იყო, მეგობრებო, არსენას გამოქვაბული. ხო და მეგობრებო, რა ვიცი, არსენა სად არ იყო და სად არ იმალებოდა. ახლა დროა, მეგობრებო, გამოჩენის ბევრი რობინ ჰუდებისა და ბევრი არსენების. მე კი ველი ტარიელის ცხენს. ეხლა მე ტარიელის ცხენზე გაჩვენებთ რა სიმღერა დავწერე, მეგობრებო, გადავიდეთ პოზიტივზე. პოზიტიური ამბები. ტარიელის ცხენი არის სამგვარი, მეგობრებო, გავარშიოთ ჩვენ ტექსტი თუ რა ტარიელის ცხენზე საუბარი. ყველაზე საუკეთესო ვარიანტს მოგახსენინებთ, მე რომელიც მომწონს და მე სხვებს. დავიწყოთ. გადავიდეთ, მოვამზადოთ. გაიხსენ. სეზამ გაიხსენ. დავიწყოთ. Gleich. თამარისადმო ცხენებით მოვა სამხარისენას ცხარივაება ამერით გეთხვი ენას ხარება ხარების ზალი
სამართალი თუ ხარ მართალი ხარ სამართალი ამენის თული ერათა წყობა ენა ქართული ამენის ქმულა ენა ჩვენის ენა ჩვენია ენეგა ქრისტენსა ქრისტარიენი ქრისტეს არშია მეკარიცდელით ამინ ამენით ამინ ამენით ამენით სანით სანი ბოდიშით გადამიხდა გადამიხდა მეგობრებო ხელი მიმეჭირა რაღაცნაირად წამიცდა ხელი ხო ეს იყო ეს ვერსია ბოლომდე ვერ მოგასმენინეთ არა უშევთ თქვენ შეგიძლიათ ჩემს გვერდზე გადახვიდეთ ჩასკროლოთ და ეს მოისმინოთ ეს ვარიანტი არის მეორე ვარიანტი მოდი ახლა ეს მეორე ვარიანტი ესეც მომწონს ძალიან და გავარჩიოთ ტექსტი თუ რას ნიშნავს ხო ზოგიერთ ადამიანს ეს ტექსტი არ ესმის საერთოდ რა წერია რას ბოდავს ეს გოგო ხო ასე რომ გავარჩიოთ let's go რაც უფრო ბევრჯერ მოусმენთ მით უფრო ჩაწვდებით ამენის არსში მეგობრებო ეს ლაზარის ენა არის ქართული არ გეგონოთ ქართულს გავს სამებით კონდე შენ სამხარება თამარის საძმო სამებით მოვა სამხარის ენას წყარევაება ამენით გეხვით ენას ხაება არადის სალით ევას ხაება თუ ხარ მართალი ხარ სამართალი თუ ხარ მართალი ხარ სამართალი ამენის რთული მაგერათა წყობა ენა ქართული ამენით ქმულა ენა ჩვენის ენა ჩვენად ენა ჩვენია ენა ქრისტენსა აი ეხლა გავარჩიოთ ტექსტი მეგობრებო და მესამე ვერსიას მე მოგასმენინებთ მეგობრებო ეს არის ლექსი რომელიც დაიწერა როდის დაახლოებით მე als ნახევარწელიწადზე მეტია გასული თია ხო არსენაც გამოჩნდება მალე აშკარად არიელს ელოდებაო ეხლა რა ხდება მეგობრებო ამ ლექსში აღსდექი სულო შენ ოქროსავ სამებით გქონდეს შენ ცანხარება აი ნახეთ ვთქვათ შევკვეცოთ შენ ცანხარება ხო სამებით გქონდეს შენ ცხარებაო გესმით ცანი თვითონ ც არის და თუ კი ჩვენ შევკვეცავთ ცანს ასობგერად ცანს მაშინ გამოგვივა ჩვენ ცხარება კარგით სამებით გქონდეს შენ ცხარება
ანუ რა გამოდის ცხარების ქონა ადამიანი როდის არის გაცხარებული, როდესაც ენერგიაზეა, ჯანზეა, როდესაც არის ეხლა არ გიგონოთ თქვენ რომ ჯანისა და ენერგიის გარეშე თქვენ შეგიძლიათ გაცხარდეთ. თუნდაც აი საკითხა დღეს რო ხდება ამ საკითხზე, როდესაც გატენიან სრულიად ტყუილებს საპატრიარქოდან თქვენ რომ არ მიიღოთ ეს და არ ჩაყლაპოთ ეს მათი ცუდად მომზადებული ფაფა არის თუ რაღაცა საშინელება საწამლავი რომ გაცხარდეთ ამაზე შეგიძლიათ ამენით ისაუბროთ. მოდით ახლა გავიგოთ დანარჩენი ტექსტი რა შევა. თამარის საძმო ცხენ ებით მოვა. ცან ხარის ენას ცხარი ვაება. მეგობრებო, აი აქ არის ჩაქსოვილი მთელი არსი. ეხლა უნდა იცოდეთ რას ნიშნავს ცხენი ქართულად. ცან ხარ ენი. გესმით? ანუ ცხენი რო გავშალოთ, პირდაპირ გეუბნება ენი ხარო. თუ შენ ენი ხარ, მაშინ თამარის საძმო ზუსტად აი ამ ენით დაიწყებს საუბარს, რომელ ენასაც თქვენ უმრავლესობა ვერ იაზრებთ. თამარის საძმო ცხენ ებით მოვა. ესე იგი, იმ ენით მოვა, რომელ ენასაც ელოდება კაცობრიობა უკვე 4000 წელია, იოანეს ზოსიმეს რო დავესესხოთ, 4000 წელია უკვე წილში ზის, გესმით და აი დღეს მე და მარი ხუციშვილმა გავხსენით საოცარი გასაღები, მეგობრებო, თქვენ არ იცით რა მოხდა დღეს. დღეს ჩვენ ვიპოვეთ გასაღები, დღეს ჩვენ ვიპოვეთ კლიტე და დღეს ჩვენ ვიპოვეთ ეს კლიტე როგორ ეს გასაღები ამ კლიტეს როგორ მოვარგოთ. ამას მე გაგანდობთ, მე მარის დავპირდი რომ ლაივში ჩავერთვებით ერთად და სწორედ აი ამ საკითხებზე ვისაუბრებთ, მაგრამ დღეს მე ვისაუბრებ ტარიელის ცხენზე, მეგობრებო, ერთი სიტყვით გავაგრძელოთ, ანუ თამარის საძმო ცხენებით მოვა, ესე იგი გავიგეთ აქ, ერთი წუთი დედიკო არ დააჭიროთ, რომ შეიძლება გაქრეს. თამარის საძმო ცხენებით მოვა, ცან ხარის ენას ცხარი ვაება. ანუ ცან ხარი თვითონ ცან ხარში ზის ცხენი, მეგობრებო, რომ შევკვეცოთ არის ცხენი, ცან ხარი. საიდან ხო? ანუ თქვენ შეიძლება ვერ გახსნათ, ერთი წუთი ის კალამი მომიტანე, ერთი წუთი მჭირდება დედიკო. კალამი. შტიფტ. ცან ხარ, მეგობრებო, ალბათ მიხვდით როგორ მივიღეთ ხო? აუ ეს რატო ითიშება ესე უცბად. როდესაც ჩვენ ვკითხულობთ ც-ხს, აქ წერია ცან ხარ, ხო? მომიტანე დედიკო, მომიტანე რა ჩქარა სწრაფად. იმიტომ რომ უნდა ვაჩვენო აქ რაღაცა. არ გავითვალისწინე რომ დამჭირდებოდა. დედიკო, მიდი ახლა მომიტანე. გავიგეთ რომ თამარის საძმო მოვა ცან ხარ ენებით, ანუ ცანი უკვე შეცნობილი ექნებათ, ცანშიც შეცნობაც არის, ცანში არის ენი რომ ხარის უნდა შეიცნო, ცხენში თვითონ სიტყვა და ცან ხარის ენას ცხარი ვაება. და სწორედ ამ ცან ხარის ენით, ანუ ამ ცხარი ენით ცან ხარის ენას ცხარი ვაება. ცხარი ვაება, აბა თუ ამოიცნოთ აქ რას ნიშნავს, მეგობრებო, ეს არის ძალიან დაშიფრული სიტყვა. ცან ხარი არის ცხვარი. ცხ ვაებაო, გესმის და თუ ც ხარს ვაება, ესე იგი ცხვარი გამოდის, ხო? ამაში აი 100%-ით უნდა იყო გაწორთნილი თვითონ ქართული ენის ლაზარეს ამბებში, თორე ვერ გაიგებ აქ რა წერია. ამიტომ ჩავთვალე საჭიროთ რომ მე თქვენთვის ეს ამეხსნა. მადლობა დედიკო, რადგან ეს მომიტანე. აი ვარდისფერი გულებიანი ის მომიტანე ჩემმა შვილმა. კარგი ბიჭა, მადლობა. ესე იგი ცან ხარის შორის რო ჩავსვათ ვა, ესე იგი გამოვა ცხვარი. ცხვარი ებაო და ეს ცხვარის სიმბოლო იცით რასაც ნიშნავს, ხო? ეს ცხვარის სიმბოლო არის ქრისტეს სიმბოლო. ჯდება ეს აკუ და არა უშავს. ერთი წუთით ეს დაჯდება ახლა და რო გავაგრძელოთ, ხო?
მე დავასკრინშოტებ ახლა ამას. რო არ ჩაგვიქრეს. არა დედიკო არა იღო. არა იღო, თუ წაიქცევა. წვენი მინდა. ხო, ერთი წუთი და გაგან თავისუფლებ მიდი. აუხსნათ ჩემს მოსწავლეებს რაღაცეები. აი, ახლა შეგიძლიათ წაიღო. ერთი სიტყვით მეგობრებო, გავაგზავნოთ ლექსი, ოღონდ აი ამ სკრინშოტების სახით მე აქ ავტვირთავ სკრინშოტს. იქ რომ არ ვიწვალოთ. ეს უკვე ვნახეთ. ესე იგი, ცანხარი ებაო, ეგ უკვე გავშიფრეთ, ცხვარი ება, ესე იგი, ცანხარის ენას ცხვარი ება, თვითონ ქრისტეს ენა არის ეს. ეხლა წავედით, ამ ენით გეტყვით, ეგ ამ ენით გეტყვით უკვე გასაგებია თქვენთვისაც, ენას ხარ ება, ანუ თუ ენას ხარი ება, დედიკო, ეხლა ძალიან მაწვალებ რა. რა დროს წყალი ხო იცი სადაც არის? არ იცი სად არის წყალი? რატომ აწვალებ დედიკო? ძალიან გავბრაზები ეხლა რა. გავაგზავნო მეგობრებო. აი გეუბნებით რა, როგორც კი ვიწყებ ამ საკითხის საუბარს, მაშინ უნდათ შეწუხება, მაშინ მოუნდებათ ყველაფერი. ეს არის დაგეგმილი არქონტების საქციელია ეს მეგობრებო რა. რომლებიც პირდაპირ მნიშვნელობით ნებისმიერ ადამიანს, რომელიც არ არის თავის ენერგეტიკაში მართავენ. განსაკუთრებით ბავშვებთან ადვილად იციან ხოლმე მათ შეძრომა. გავაგზავნო ლექსი, აგიხსნათ. ერთი. წერებს არ გაინტერესებთ რა. მოდი ვილაპარაკოთ ისევ არსენაზე. არსენა ოძელაშვილი რას აკეთებდა მეგობრებო არსენა ოძელაშვილი თუ იცით რა, ანუ ყველა დროში არსებობდნენ ეს ჯოჯოები. დღესაც ჯოჯოები არიან როგორც მთავრობაში, ისე საპატრიარქოში, როგორც საპატრიარქოში არსებობდნენ ჯოჯოები, ისე არსებობდნენ ნებისმიერ ხელისუფლებაში, მეფეებთანაც ასევე და ასევე რა თქმა უნდა ეს საკითხები. იოანე აღარ შემიშალო ხელთან, დავიწყებ კივილს. და ეს არსებები მეგობრებო, რომლებიც არიან პირდაპირ მნიშვნელობით მოპატრონებული, მომჯდარი, დაპატრონებული ამ ეკლესიას, პირდაპირ მნიშვნელობით დავით აღმაშენებელმა ხო სულ გააცამტვერა. ესე იგი კი არ მოკლა. ქუსლები დააჭრა იმ ხალხს, დღეს რომ ჩვენ საპატრიარქოში ხალხი ყავს, ყველა თითის წვერებზე უნდა ატარო. ყველა. არც ერთი ადამიანი, რომელიც საპატრიარქოში მნიშვნელოვან როლს წარმოადგენს, როგორც არიან მეუფეები, დიაკონები და ასე შემდეგ, არამედ სულ მასთან ეზიაროთ ხალხო. არამედ მათთან ახლოშიც არ უნდა მიხვიდეთ. იმიტომ რომ ესენი არიან ის ხალხი, რომელიც აი ამ სიდებილეს, რაც დღეს გაგიჟღერეს ტელევიზიის მეშვეობით, რომ ილია მეორის 5 წლის წინანდელი ვიდეო აიღეს და დაამონტაჟეს პირზე, რა ვიცი, აი იმდენად თვალსაჩინო არის პირი, რომ დამონტაჟებული აქვს, ჩვენ ვერ წარმოიდგენთ და
მერე კიდე ის რომ იქ შიომუჯირი რო დგას და დღეს რომ გათეთრებულია თოვლივით და იმ ვიდეოში რომ შავგვრემანი ზის ჯერ კიდევ და ბავშვი რომ უმღერის უკანა ფონზე რომ ის არ არის ნაძვისხე და მერე უცბად ნაძვისხე გამოჩნდება ამ ერთ წუთში გამოჩენილი ნაძვისხის ამბავით ძალიან გამიკვირდა და მოკლედ აი ამ ყველაფერს მეგობრებო ძალიან ბრმად ადამიანები იღებენ ეხლა მე ადამიანებს ვერ მომთხოვ ვერაფერს ადამიანებს მართლა ვერ მომთხოვ ისინი არიან შეიძლება ბრმები მაგრამ ის ხალხი რომელიც არიან საქმის კურსში არიან იცნობენ ილია მეორეს ნანახი ყავთ სულ ცოტა 1 წლის ნანახი მაინც ყავთ ესენი არიან მეუფეები მღვდლები ეპისკოპოსი კი არა და ისინი რა ქვია დიაკონები აი ეს ხალხი რომელიც ილია მეორეს იცნობს და ზუსტად იცის რომ ამ ვითარებაში როგორცაც დღეს აჩვენებს ტელევიზია კაცობრიობას არ არის ილია მეორე და ხმას არ იღებს ამაზე გაჩვენებულია და ხმას არ იღებს აი ეს კაცობრიობა ხო მეგობრებო ყველა თითისწვერებზე უნდა ატარო მეთქი გეუბნებით პირდაპირ მნიშვნელობით მართალია თამარი ძალიან ლმობიერი იყო და არავინ არ მოკლა მაგრამ დავით აღმაშენებელმა რაც გააკეთა ხო ქუსლები რო დააჭრა და თითისწვერებზე ყველას უნდა დაენახა რომ ეს ადამიანები იყვნენ მრუში ქრისტიანები ანუ ქრისტიანობით მრუშობდნენ აი ასეთი ადამიანები დღეს უნდა ატარო თითისწვერებზე რომ ყველამ დაინახოს რომ აი ეს ადამიანები არიან ქრისტეს გამყიდველები მეგობრებო რა და მოდი ისევ გავაგრძელოთ ტარიელის ცხენი ნიშნულოვანია ამენით გეტყვით ენას ხარება ხარების ძალით ევას ღვთაება ამენით გეტყვით უკვე გასაგებია თქვენი ენას ხარება არის ხარიება ენას ხარი კი არის მეგობრებო სიმბოლური ფიგურა რომელიც არის მშრომელი ფიგურა რომელიც არის ასევე მეორე პირის დამადასტურებელი სიტყვა რომ შენ ხარ და ასევე არის ხარი ეკლესიის იკონოგრაფიაში მნიშვნელოვანი ფიგურა რომელიც ქერაბიმისა და სერაფიმის ერთ-ერთ სახედ აღიქმება ხარების ძალით ევას ღვთაება ევას ღვთაება ანუ ხარების ძალით ევას ღვთაება ამენით გეტყვით ენას ხარება ხარების ძალით ენას ღვთაება ხარება იცით რაც არის ხო მეგობრებო როდესაც ახარებს ანგელოზი ევას რომ შენ გაგიჩნდება შვილი და ის იხსნის კაცობრიობას და ასე შემდეგ მიქაელი რომ გამოეცხადება მთავარ ანგელოზი და ევას ღვთაებას რომ გააცნობს რომ ეს არის ღვთაება რომელიც შენს მუცელში იცხოვრებს ხო თუ ხარ მართალი ხარ სამართალი აი თუ ხარ მართალი ნახეთ აქ შემოდის უკვე ბიბლიური ფიგურა ეს არის ახალი აღთქმის მართა მართა კი არის მეგობრებო არა მხოლოდ ფიგურა რომელიც ჩვეულებრივი ის იყო ჩვეულებრივი მოწაფე იყო ქრისტესი არამედ ის არის ლაზარეს და მეგობრებო თქვენ კი იცით ლაზარე ძალიან უყვარდა ქრისტეს ასევე ძალიან უყვარდა მართა ძალიან უყვარდა მარიამი მისი ორი და ეს მართა და მარიამი როგორც უკვე იოანე ზოსიმე თავის ლექსში თავის გადმოწერილ ლექსში თავისი ლექსი არ არის მეგობრებო იოანე ზოსიმეს ქებაი და დიდებაი ქართული საინისაი ეს არის გადმოწერილი ტექსტი და როდესაც იოანე ზოსიმე გადმოწერილ ტექსტში ჩვენ გვახარებს რომ გვიყვება რომ მართა და ვითარცა მართა და მარიამი არის ამას ენასა შინა შეფარულად ეს ენა ლაზარეს ენა აი სწორედ აი ამ სამ საკითხზე გვაქვს საუბარი მართა და მარიამი კი არა ვითარცა ხო როგორც ორი დანი მართა და მარიამი და ელენე დედოფალი და წმინდა ნინო ესე ადარებს აი ამ მართა და მარიამის ლაზარეს დების ენით მოხდა მეგობრებო მარიამის ხარება ხარების განდობა ანუ ქართული ენით მოხდა ხარების განდობა თუ ხარ მართალი ხარ სამართალი თუ ხარ მართალი
ხარ სამართალი. აი აქ უკვე ენათა თამაშია. ეს იყო, აი თუ წაიკითხავთ თქვენ თამარიანს, იქ არის სიტყვათა თამაში, ასობგერათა წყობის აქეთ-იქით გადანაცვლება და რომელიც არამხოლოდ გადანაცვლებადია, არამედ აზრსაც იცვლის და აზრობრივადაც იცვლება. მაგალითად, თუ ხარ მართალი, ლი იცით რომ 40 ასობგერა არის, მართა და ლი თუ ერთად ხარ სამართალი, ანუ სამართალი ხარ, შენ ხარ ის პირი, რომელიც უნდა იმართოს და ალის მიერ უნდა იმართოს. თუ ხარ მართალი კი, აი ეს ჩვენ დღევანდელი ქართული ენით, ჩვეულებრივად ვიცით რომ თუ მართალი ხარ სამართალი. ანუ თუ მართალი ხარ, გესმით? აქ უკვე ეს ლექსი ჩვეულებრივი ადამიანისთვის არ არის დაწერილი, მეგობრებო, ეს ლექსი არის იმ ხალხისთვის დაწერილი, ვინც არის გაცნობიერებული, ესე იგი თეოლოგიაში, მითოლოგიაში, ვინც არის ქართულ ენაში გაცნობიერებული, ვინც იცის ქართული ენის არსის მნიშვნელობა, არა მხოლოდ 33 ასობგერის, არამედ 40 ასობგერის. ეხლა ვიღაცა იტყვის რომ სადა გვაქვს ქართველებს 40 ასობგერა, 33 გვაქვს, მე მინდა გითხრათ, მეგობრებო, რომ ქართველებს ოდითგანვე ჰქონდა 40 ასობგერა, 3 და პლუს 4 დამწერლობით, ეს იყო ასომთავრული ნუსხური, ნუსხა ხუთსური, უბრალოდ მხედრული და ციფრული. მეგობრებო, და ეს 4-ვე დამწერლობა ეკუთვნის ქართველებს, ქართულ ენაზე მოსაუბრე ადამიანებს, რამე თუ ამ ენის და ამ ასობგერათა გაშიფრა შეუძლიათ მხოლოდ და ძალუძს მხოლოდ ქართველებს, მეგობრებო. მოდი გადავიდეთ ახლა შემდეგ სლაიდზე. გავაგრძელოთ ლექსის გაშიფრა. აგერ ამენის რთული ბგერათა წყობა, ენა ქართული ამენით თქმულა, უკვე ვთქვით ეს ახსენით, ენა ჩუენის, ანუ აი აქედან იწყება ისე სიტყვათა და აზრთა ცვალებადი შეფერება ერთმანეთთან, ერთი და იგივე სიტყვებით სხვადასხვა აზრის გამოხატვა. ეს არის ენა ჩუენის, გააჩნია სად დაყოფ. ჩუენი, მეგობრებო, არის ის თუ გაგიგიათ თქვენ თუ ნანახი გაქვთ თქვენ მარიამის დედის, ანუ ანას, წმინდა ანას ფრესკა, სადაც თითს იფარებს პირზე. ნანახი გაქვთ თუ არ გაქვთ, დამიწერეთ. მე ეხლა აქ ჩემს ფოტო იმაში ვეძებ, თუ ნახავ უცბად, ჩაგიგდებთ ამასაც, რომ განახოთ რას უგულისხმობ და რომ ვერავინ ვერ ამოხსნა თუ რატო იფარებს ანა პირზე ხელს და რატომ უნდა მას რომ ესე იგი რაღაცა ან ვიღაცა გააჩუმოს. აი ამ სურათს ვეძებ, მეგობრებო, მაგრამ მე მგონი ვერ ვიპოვე. ენა ჩუენის, ანუ ენის, რომელიც დღემდე გასაიდუმლოებული არის, დღემდე დაფარული არის, რამე თუ ეს ენა იყო იმდენად ცნობიერების გამხსნელი, რომ მე-19 საუკუნეში ამის გადარჩენის მიზნით ჩვენმა მწერლებმა, ერთ-ერთმა მთავარმა პირმა, იმის მიზნით, რომ გადავარჩენ ქართულ ანბანსო, ამოაკლო 5 ასობგერა. მათ შორის 3 უკვე მანამდე მოშორებული იყო, რომელიც არიან 3 არა 4 ჰოე, ური, ფონი და ალი იყო უკვე დიდხანს დაკარგული. აი ამ ჰოე, ური, ფონი და ლის მიემატა დანარჩენი 5 ასობგერა, მეგობრებო. 5 არა 5 მოიცადეთ, იოტა, ვიე, ჰემერვე და ხან 4 ასობგერა. მე მგონი გამომრჩა ერთი, მაგრამ მე მაინც ვერ ვიპოვე ის წმინდა ანას სლაიდი. წმინდა ანას სლაიდი გამოჩდი რა, ძალიან გთხოვ, ძალიან გთხოვ. ძალიან ადრე მაგ დასკრინშოტებული. როგორც უკვე იცით, მეგობრებო, მე არ ვემზადები ხოლმე, მე პირდაპირ მნიშვნელობით ჩენელინგს ვაკეთებ, როდესაც ვირთვები, არანაირ თემას არ ვამზადებ. ერთადერთი სათაურის მიხედვით ვიწყებ ხოლმე საუბარს და შემდეგ, რასაც ღმერთი შინაგანი მიკარნახებს,
სულიწმინდის ძალით ამას ვაჟღერებ ხოლმე და თქვენ იცით რომ სულიწმინდის ნებართვის გარეშე არც ერთი სიტყვა არ გამოითქმის ამ დედამიწაზე მით უმეტეს ასეთი მსგავსი რამეები ამიტომ ყველაფერი სულიწმინდის ხელშია მეგობრებო ყველაფერი სულიწმინდის ძალით ხდება და თქვენ არ გეგონოთ რომ სულიწმინდას რო ახსენებს ადამიანი ან თავშია გავარდნილი ან ამ პარტავნებაში არის როგორც ამას მუღდლები გიდებენ ხოლმე უაზროდ ტვინებში ამიტომ მე ძალიან დიდი თხოვნა მაქვს თქვენდამი რომ ძალიან გთხოვთ რომ თქვენ აი ვიპოვე მაგარია აი ეს მეგობრებო ეს ფრესკა არის ანა მარიამის დედის და ეს ქალბატონი იყო ენებით დაკავებული მეგობრებო წერა კითხვის მცოდნე ძალიან განათლებული ადამიანი რომელიც თავის შვილს შემდეგ რა თქმა უნდა თავისი შვილის გონიერებას დაინახავს 3 წლის ასაკში და მიაბარებს ისეთ ადამიანებს რომლებსაც უნდა გაზრდილიყო მარიამი ამენის წიაღში და სწორედაც რომ ენა ჩუენის ანუ ჩუენი რატომ დავარქვიცით იმიტომ რომ ანას ენა იყო ქართული მეგობრებო ანას ენა ქართულ ენაზე საუბრო ანუ ანა საუბრობდა ქართულ ენაზე ენა ჩუენად ანუ ჩუენად ენა ჩუენის ანუ ენა ჩუენად აქ უკვე ეს არსია ჩადებული რომ არ უნდა ცოდნოდა არავის ეს ენა არ ვიცი რომელმა საზოგადოებამ გადაწყვიტა ამენის დიდი წინააღმდეგობა უფრო სწორედ ამენის განადგურება მიმდინარეობს დღემდე რო იცოდეთ მეგობრებო და ჩვენ კიდე არ ვიცით რამდენი ასობგერა გვაქვს დაკარგული და ვინ იცის 40 ასობგერაზე მეტი იყო თუ არა სიმბოლურად უფრო მეტი იყო იმიტომ რომ ჩვენ სიდონში ამ კვლევებში ვართ და ჩვენ ხვდებით რომ ძალიან ბევრი სიმბოლო არის რომელიც დაკარგული არის და მითვისებული აქვს ვიღაცებს ეხლა არ ვიტყვი თორემ მე YouTube-ი დამიბლოკავს თქვენ კარგად მოგიხსენებათ ვიზე მაქვს მე საუბარი და YouTube-მა რო არ დამიბლოკოს ვიდეო უბრალოდ იგულისხმეთ მე ვის ვამხელ ხოლმე და ისინი არიან ვინც ამ ენას ებრძვის და მისი მითვისება სურს მეგობრებო ენა ჩუენია აქ უკვე ვეუბნები რომ ენა ჩუენია მე იცით მეგობრებო რომ ძველ ქართულში ასობგერა ვთ იკითხება დღეს და სადაც ჩვენ უნდა ვთქვათ ასობგერა ვამბობთ ვს ასე რომ ენა ჩვენიას მაგივრად არის ძველ ქართულში და ენის სიტყვის ძალა გამოითქმის უფრო ამ სიტყვაში ჩვენია და არა ჩვენიაში და ამიტომაც კარგი იქნება თუ თქვენ ხშირად მიმართავთ ძველ ასომთავრულს ძველ ქართულ გამოთქმებს როგორიც არის ჩვენია და ასეთ დაწერთ კიდევ იმიტომ რომ ენა და სიტყვა იძენს ამ შემთხვევაში დიდ ძალას ვიდრე მანამდე წარმოიდგინეთ რომ ენა მოგვიკლეს და რატომ მოგვიკლეს იცით როდესაც გადაკეთდა ვთ ჩვენ აქ ძალიან დიდი რაღაც დავკარგეთ გადაკეთდა ვთ მეგობრებო უნი გადაკეთდა ვინით იცით თქვენ ეს რას ნიშნავს თქვენ არ იცით მაგრამ მე ხლა ვეცდები აი ამ ლექსს ჩავამთავრებ და ამის შემდეგ განვიხილოთ უნი რას ნიშნავს და ვინი რას ნიშნავს მეგობრებო და გასაღები რატო არის უნი ამ ყველაფრის და მარი ხუციშვილსაც ძალიან ვთხოვ რომ დროულად შემოვიდეს იქნებ დღესვე განვიხილოთ ეს თემა აქვე აი მარი რა კარგია რომ მოხვედი მარი ეხლა მე შენ დაგამატებ ძალიან მალე და ამ ლექსის ახსნას რომ მოვჩებით პირდაპირ მივაბად ეს დღეს რაც საოცარ რაღაცები რომ გავხსენით კარგი თუ გეცლება მარი ძალიან გამახარებ ეხლა გავაგზავნოთ ტარი და ენი მეგობრებო აქ ჩამოდის უკვე ქრისტედან გამოყოფილია სიტყვა ტარ და ენი რატომ ეხლა ნახეთ ჩვენ ვამბობთ ქრისტე ხო ჩვენ ვამბობთ რაღაცა ტე ქრისო ხო ანუ ქრისტეში სიტყვაში არის თვითონ რაღაც ტე ქრის სიტყვა რო გავშიფროთ პირდაპირ გესაუბრება სიტყვა რო თუ ტე ქრის მაშინ გავშიფროთ რა არის ეს ტე ტე კიდე არის თურმე ნახეთ ქართულ ანბანში პირდაპირ მოცემულობა არის ტ ნიშნავს ტარს და ე ნიშნავს ენს
თუ ტარი და ენი ამ სიტყვაში არის მოცემული თვითონ ქრისტეში, მაშინ გამოდის, რომ ტარი ენი დან არის ეს სიტყვა დასესხებული ტარი ელი. იმიტომ რომ ელი არის ღმერთი, ენი არის კი ღმერთების ერთ-ერთი აღმნიშვნელი მდგომარეობა, ან თქვენ იცით, რომ ცხოველისაგან ადამიანი გამოირჩევა ენით და ეს ენა ჩვენ ღმერთებმა მოგვცეს, ხო? და არა ყველა ენა, მეგობრებო, ქართული ენა განსაკუთრებით ღმერთებმა მოგვცეს. ამიტომ ტარი ენი პირდაპირი მნიშვნელობით ქრისტეში ზის. და ტარი ენი კი პირდაპირი მნიშვნელობით არის ქრისტე ოღონდ გაშლილი ვარიანტი. ქრისტე ოღონდ გაშლილი ვარიანტი იმას ნიშნავს, რომ ტ და ე გავშალეთ და დაჯდა სიტყვა ტარი და ენი. ქრისტეს არშია ტარიც და ელიც. აი აქ უკვე ეს გითხარით, ამინ ამენით, ამენით ნიშნავს იმას, რომ ინი მეგობრებო იცით არის ჩვენი მეათე ასობგერა და მეათე ასობგერაში ძალიან ბევრი კოდური საკითხები ზის. ამენით ცანი ამენით და აი ახლა გავთიშავ ამას რომ დაგინახოთ კარგად. ცანი ამენით ახლა ცანი უნდა იცნო ამენით პირდაპირი მნიშვნელობით. ქართული ანბანი ძალიან მაგარ რაღაცებს გვიხსნის და მარი ძალიან თქო აი ახლა მე შენ დაგამატებ. თუ გეცება დაემატები, თუ არა და ვეცდები რომ რაღაცნაირად სხვანაირად ავხსნა, ისე რომ მეგობრებო, მარი ხუციშვილს ვამატებ ხა და ცოტა ხანი გამიძლეთ. მარი თუ შეგიძლია რომ დაემატო, ძალიან სპონტანური ვარ ახლა იცოდე. მე მესმის რომ შეიძლება არც კი შეგიძლია ახლა დამატება, იმიტომ შეიძლება ისეთ ადგილზე ხარ რომ ვერც კი ჩართო ტელეფონი და უბრალოდ მისმენდე. მაშინ ესე ვიზავ, მარი თუ ვერ დაემატება, მეგობრებო, მე უცბად გეტყვით თუ რა შეიძლება იყოს გასაღები. ჩვენ მივახციეთ გასაღებს. ჩვენ მივახციეთ იმას, რომ უნი, ონი და ვიე როგორ არის გასაღები და აი მარი ხუციშვილი ემატება, რა კარგია მარი. მე და მარი განუყოფელები ვართ, ისევე როგორც მე და სიდონის წევრები, ანუ მე და არ გამოვიყოფით, სიდონის წევრები ვართ ჩვენ სულ ყველა მეგობრებო, ვინც ამ საკითხებში ვართ გარკვეული და ვერ ყვევით და ერთმანეთს ვაჭრით ინფორმაციებს. მარი მე ვერ გხედავ შენ, მაგრამ შენ მხედავ მე სავარაუდოდ, ხო? ვერც მე ვერ გხედავ, მე ჩემ თავს ვხედავ. კარგი, მაშინ შენ თუ ვერ მხედავ, მოდი ერთი-ორი სიტყვით გავაცნობ შენ თავს მაყურებელს, ვიცი ჩემი მაყურებელი გიცნობს უკვე, მაგრამ ახალ მაყურებელს გავაცნობ შენ თავს. მე როგორ აღიქვა შენ და მე შენ გააცანი შენ და რაც დამავიწყდება ის თქვი. კარგი. თუ გინდა პირიქით. არც არის საჭირო გაწოხო. თავარია რა. მე დავკავშირდით ერთმანეთთან, მეგობრებო, აი Facebook-ის მეშვეობით. მარი დამიკავშირდა, მარი არის საზღვარგარეთ, უკვე დიდი ხანია წასულია და ამ საკითხებში, ქართული ანბანის ლაზარის საკითხებში, მეგობრებო, ეძიება. ანუ სანამ ჩვენ ერთმანეთს გავიცნობდით, მანამდე თვალ-თვალკე ესე ჩვენ ერთმანეთის დამოუკიდებლად რაღაცებს ვიქექებოდით ქართულ ანბანში. შემდეგ, როდესაც მარი დამიკავშირდა მე, რამდენიმე წელია უკვე გასული, ძალიან გამახარა მარი, იმიტომ რომ კიდევ ერთი ესეთი ადამიანის ნახვა, როგორიც მე ვაზროვნებ და როგორიც მარია ძალიან გამიხარდა და ჩვენ ხანდახან, როდესაც ჩავეღვებით ხოლმე ერთმანეთთან დავკავშირდებით, ყველა დაკავშირებაზე თაობს რაღაცებს ვცნით და მინდა მარის დავუთმო ახლა სიტყვა, მარი შენ ჩემთვის ხარ ძალიან მნიშვნელოვანი პირი, იმიტომ რომ
ყველა აი, ერთმანეთისთვის რა. ვართ მნიშვნელოვანი, კარგი. ერთმანეთს ვავსებთ. როდიში მარი ერთმანეთს ვავსებთ. არის მის ხმა? ხმა ისმის, კი, ისმის. ოღონდ ძალიან შორიდან მე მგონი, მაგრამ მაინც ისმის. ისმის უკეთესად? აი, ახლა უკეთესად ისმის, კი. ხო, ყველა ერთმანეთს ვავსებთ და მე როცა შენი ვიდეო ვნახე და მოგვიწოდებდი რომ ყველამ გაუზიაროთ ერთმანეთსო ჩვენი მიღწევებიო რომ ნუ საქმე წინ წასულიყო და მე როცა მოვისმინე ეს რასაკვირველია დაგიკავშირდი. მადლობა მართებინა ყველა ჩვენი ცოდნები. კი. გარდა ამისა საუბრისას როგორც კამათში იბადება ჭეშმარიტება, ასევე საუბრისას და ერთად განხილვისას საკითხებისა. ჩანს ხოლმე რა მიმართულება, სწორი რა არ არის, კიდევ სად არის გაურკვევლობა, სად არის მეტი ფიქრი საჭირო და ასე შემდეგ. კი, რა თქმა უნდა, და სხვათა შორის მე უნდა ვახსენო ის, რომ მარი რომ ირეკავს ხოლმე უკვე მეშინია. იმიტომ რომ ვიცი რაღაც საინტერესოს აღმოვაჩენთ და იმ ხელა ენერგიები იხსნება მე. ნუ გეშინია, თორე აღარ დაგირეკა. არა, კარგად მეშინია, კარგად, განაცვლიეთ. ხო. ემზადები რაღაცა მოულოდნელისკენ ალბათ. ყოველთვის ისეთი მართლაც ისეთი მოულოდნელი რაღაცები გამოდის ხოლმე. საერთოდ ახალ არაფერს არ ვიტყვი ახალს და ვერც იმ დიდ მეცნიერებს ვერ შევედრები და ვერ შევედრებით რასაკვირველია ვინც ჩვენი ამბანის შესახებ ძალიან ბევრი კვლევები და ასევე დიდი შრომები აქვთ ჩატარებული და დახარჯული დიდი შრომა ძალიან დიდ პატივს ვცემ პირადად რამაზ პატარიძეს ძალიან დიდ პატივს ვცემ და ეხლა ჩვენი განხილვით როგორ თქვა ეხლა დიდ პატივს ვცემ ამ მეცნიერებს მაგრამ რა ვიცი რატომღაც ჩვენც დავკავდით ქართული ანბანის ირგვლივ გამოკვლევებით და ისეთი დიდი ინფორმაცია უზარმაზარი აი როგორც ადამიანის წარმოშობა დღემდე რო ვერ გაგვირკვევია რა მოხდა როგორ მოხდა ბოლომდე და ვერ ამოგიხსნია ასეთია ჩვენი ანბანი იმდენი ინფორმაცია მასში ჩადებული მათემატიკური ეზოთერული გენეტიკური ინფორმაცია ყველანაირი ინფორმაცია რაც კი ადამიანის განვითარებას ეხება ადამიანის მოწყობას ყველაფერი ჩემი აზრით ყველა ეს ინფორმაცია დევს მასში და მიუხედავად აი დიდი მეცნიერებისა რომლებაც ჩვენამდე ბევრი საქმე გააკეთეს მაინც იმდენია მასში აღმოსაჩენი რომ არ ვიცი ჩვენ თუ მოახერხებთ და როდისმე ბოლომდე ამოვხსნით მარი მე ვფიქრობ რომ უკვე ამოხსნილი გვაქვს ჩვენ ბევრი რამე და ეს უკვე იხლა რაღაცაა რომ მე არც ერთი მეცნიერისგან ესეთი რამები არ გამიგია ჩვენ რასაც ვახსნით ხოლმე მე კიდე მინდა მართლა რამაზ პატარიძე ძალიან მიყვარს იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაცას ხედავდა ის ადამიანის სხვა ჭრილში ანუ ესეთ რაღაცებს რასაც ჩვენ ვაკეთებთ ის არ ეხებოდა ანუ ქართულ ანბანს იმხელა მიმართულებები აქვს რომ მისი ხო ძალიან საინტერესო იყო მან დაჟე სიმბოლოებში დაიწყო კითხვა სიმბოლოებში არაერთი თან თამარ ბოდიში გაწყვეტინებ და ესე იგი ფაქტიურად მან ძალიან დიდი ყურადღება გამოიჩინა ანბანის მიმართ და მიმართა დანარჩენების ყურადღებაც იმისკენ რომ ქართული ენა და ქართული ანბანი ძალიან ღრმა და ძალიან ინფორმაციული იყო
და ამის გამო ძალიან ბევრმა დაიწყო მე კი ბატონო, მე უნდა ვაღიარო, რომ მე არც პატარიძეს არ ვიცნობდი, არც ინცაძეს, არც თამარასანიშვილს, არც მამალაძეს, არც ჯორჯაძეს, არც ერთს არ ვიცნობდი ეს როცა გამიხსნა. არც შოთაშორის ივანე დოსიმის წერილით არ მქონდა წაკითხული. და როდესაც გამიხსნა ეს და რომ დავიწყე ამაში და ვამეთქვი საუბრობს, ეს ენა საუბრობს, მესაუბრება, პირდაპირ მნიშვნელობით მესაუბრება, ამის მერე გავიცანი, ეს ყველა რომ თურმე ამას რამდენი ხანია ამბობენ ეს ხალხი, ჯორჯაძე უკვე 27 წელია, პატარიძე კიდე რამდენი ხანია ამას. ჯორჯაძის ნაშრომებს არაფერს არ ვიცნობ არც მე. ის ეზოთერული ცოდნის მიმართულებით გივი ალაზნისპირელის რაღაცა გაზეთებში იბეჭდებოდა რაღაცა ნაწილი გახსნილი სივრცის თეორია ის კი მაქვს წაკითხული, მაგრამ წაკითხული ისე განხილული და გაცნობილი არ ქვია ამას. აი ისე რომ წაიკითხავ რაღაც ინფორმაციას. სხვათა შორის მე ვუსმენდი მაგას. მე არა, იმიტომ რომ აქ ხომ გითხარი, მე თანამედროვე ტელეფონები ძალიან გვიან მოხვდა ჩემთან და არ მქონდა მუდმივად, არც თან როცა მუშაობ, არც გაქვს იმისი დრო. მე ახლა ჩაუჯექი, რადგან ზოგი ჭირიო, მარგებელიაო, ჭირი როგორ შეიძლება მარგებელი იყოს, მაგრამ ტყუილ არ არის ესეც ნათქვამი, რაც ახლა მე ჩემი მეუღლის ინვალიდობის გამო დავჯექი სახლში, მის გვერდში და იძულებული ვარ რომ ამასთან ერთად 4 კედელშუა ვიყო, ტვინი არ ჩერდება უბრალოდ და ჩამაფიქრა ამ ანბანის თაობაზე ცნობიერმა და მე როგორც იცი ჩემი ხილვების საშუალებით მე ძალიან ბავშვობიდან მქონდა ხოლმე ეს რომ რაღაცა კავშირი არ ვიცი როგორ ავხსნა ელა მიცო მილაო როგორ ავხსნა ბავშვობიდან რაღაცა კავშირი მქონდა სიზმრებში ვხსნიდი ხოლმე მაგალითებს ამოცანებს რა ვიცი ახლა სიფხიზლეში ანუ ისე რომ რთული რაღაც ყოფილიყო და ამოხსნა არ ქონოდა არ არსებობდა დამეძინა და ძილში ხსნიდი ხოლმე არ ვიცი ამას რა დავარქვა და თან ხილვები მქონდა ხოლმე ბავშვობიდან არ უჯერებდი ახლა ხილვები ვისაც აქვს ხო შენი ხილვები მე რამდენიმე ვიცი მარიდა სხვათა შორის მე არ დამავიწყე რომ იმ ლურჯ ქვაზე უნდა ვთქვა და მე ვახსენებ მაგას შემახსენე ბოდიში შეგაწყვეტინე არა რას შემაყუწყვეტინე ხან შენი თქვი ხან მე ვიტყვი კაცო და ხო და აი მე კი არ უჯერებდი ხოლმე მაგრამ ასე იყო ხედავდი ხოლმე კიდევ თეთრ ცხენზე აღმხედრებულ წმინდა გიორგის და აი სტუდენტობის დროსაც კი საერთოდ რომ არ მქონოდა საგანი წაკითხული და წმინდა გიორგი მენახა ვიცოდი იმ დღეს მაინც მაღალნიშანს თან მაღალნიშანს მივიღებდი ხოლმე განამხოლოდ ჩავაბარებდი აი ეს იყო საოცრება მე იმდენი რაღაც მქონდა ხოლმე ნანახი არ ვაქცევდი ყურადღებას იმიტომ რომ ეკლესიაში გვეუბნეოდნენ რომ და არ დაიჯეროთო ბოროტისაო სიზმარიო და ამ დროს მე ვხსნიდი სიზმარში ამოცანებს მაგალითებს ხო და არ უჯერებდი დანარჩენს მაგრამ ფაქტი სახეზე იყო რომ ძალიან ბევრჯერ არ ვიცი ეს რა კავშირებია ზეციურთან რანაირი სახის კავშირებია რომელზეც ციურთან არის კავშირში მაგრამ ფაქტი იყო რომ რეალურად სწორი ინფორმაციები იყო და როცა უფრო წამოვიზარდე და ახლა ასაკში შევედი ხო მაინც მაშინვე არასდროს არ უჯერებ სიზმარს ცოტა დრო რომ გავა და შევხედავ რომ ხდება უკვე ვიცი რომ აი ამას მეუბნეოდნენ თურმე ხო ეგ არსებულია შემდეგ მოგახსენდება და აი ანბანის საკითხზეც თავიდან აი ეს ყველაზე მთავარი აღმოჩენასავით
რაც იყო ის, რომ 10-იანის შესახებ მომაწოდეს პირველი ინფორმაცია. თან მეუბნეოდნენ ძალიან ბევრჯერ ძილში ვეკითხებოდი, კონტაქტი ირთვებოდა რაღაცა. აზრობრივი კონტაქტი. აზრში, ეხლა აზრი ისეთია, რომ შენ ეხლა მე ქართულ ენასავით მესმოდა ის აზრიც კი, იმიტომ რომ ეხლა მაგენითა ხარ, ხო? ცნობიერი, როგორ თქვა ეხლა, ბგერა კი არ შეიძლება არ გაგეგო, მაგრამ ენერგეტიკულად ენერგიების გაცვლა მიდის, იმიტომ რომ სიზმარში ახლა აბა კი არ ლაპარაკობს ეს სიტყვას კი არ გამოსცემ ენით. პირდაპირ ცნობიერში მიდის ინფორმაციები ენერგეტიკულ დონეზე, რომელიც შენ ტვინში, აი ენერგეტიკის მიმღები, აი როგორც ის რომ არის რადიოტალღები, ხო, მიმღები აქვს და მერე გარდამსახი. შენს ინფორმაცია შენ როგორც იღებ, იმ ფორმაში რომ გარდასახოს. აი ესე ხდება ურთიერთობა და კავშირი. და ესე მოდის ინფორმაცია და ინფორმაციები მომდიოდა ზუსტად მეუბნებოდნენ, აი სიტყვები ისიც მახსოვს, თანითურთ სად არისო გესმის, ესე მკითხეს დაჟე. თანითურთ, თურმე ქართული სიტყვა ყოფილა, მე საიდან ვიცოდი. მერე კიდე მითხრეს ელ-ალლეზე მომაწოდეს ინფორმაცია. პირდაპირ ნაწერი დავინახე. აი ძალიან საინტერესო რაღაცებსაც მაწვდიდნენ, მაშინ როდესაც აი ამ საკითხებში ჩართული ვიყავი, მე ძალიან გადამყალა. ცოტა შევისვენე და ეხლა კიდე შიგ ესე ჩავიჭყიტები ხოლმე და ხო. ხო, აი სიზმარში მითხრეს, რომ დროის ფაქტორი თითქმის არ არსებობს წარსული, ყველა დრო ერთნაირად არის, ერთად არის და არის გადასასვლელები რაღაცა. თუ შენ იქ მოხვდები და აირჩევ რომელიმე მიმართულებით გააგრძელებ ამ შენს მოძრაობას, ხვდები სულ სხვა სივრცეში და სხვა სივრცეში მოხვედრა ნიშნავს, რომ დროც სხვანაირ დროში ხვდები. ანუ და ერთდროულად მიმდინარეობს პარალელურად არის, თითქმის პარალელურად, უბრალოდ შენ ან ხვდები იქ და ან ვერ ხვდები. ეხლა მე მაგალითად მქონდა მაგის შესაძლებლობა, მაგრამ მე არ მინდოდა ეხლა თუ იქ მოხვდებოდი, ამ განზომილებიდან გადიოდი ფაქტიურად, და აქ მე ჩემი მეგობრები, მშობლები, დაძმა, ნათესავები ყველანი აქ მყავდნენ და მე რომ გავარკვიე რაც ხდებოდა, მე მაგალითად არ ვირჩი, არ წავსულ ვარ იმ სხვა განზომილებაში. თორე ეს უკვე შენ იქიდან ქრები მერე იმ სხვაგან გადადიხარ. ხო, სხვაგი გადადიხარ და აი ეხლა ჩვენ კარი რო ვიპოვეთ და გასაყიდი, აი ზუსტად მაგაზე მაქვს საუბარი. როდესაც შენ აი ხო მაშინ როცა ნახე ეს სიზმარი იყო, ხო? სიზმარივით იყო, ხო? კი, ხილვას მეძახი, იმიტომ რომ არის სიზმარი, არის თქვათ საერთოდ ვერაფერს ვერ ხედავ, აზრი ვერ გამოგაქვს რაღაცა და როცა აზრს გაძლევენ და თან იღვიძებ და კიდე გახსოვს ეს, ხო? ესე იგი ეს ინფორმაცია მოგაწოდეს და საჭირო იყო, რომ ეს ინფორმაცია მიგეწვდინა ადამიანებისთვის. ზოგს მკვლევარებისთვის, უბრალო ადამიანებისთვის, საკუთარი ცნობიერებისთვის, რომ ჩვენ ცნობიერება კიდევ რა არის, ყველანაირი ესეც სიზმარში მაჩვენეს და ამიხსნეს, რომ ადამიანის ტვინში ყველანაირი ინფორმაცია, რაც კი არსებობს, კაცობრიობის განვითარების პროგრამები, ჩასახვა, გამრავლება, განვითარება და გარდაცვალება თუ რაც არის, ყველა ეს პროგრამები ჩვენს ტვინში არის. იმიტომ რომ ერთი პროგრამით არის ჩაწერილი.
მთელი კაცობრიობა, აი სამყაროს შექმნა, ყველაფერი, ასე გახსენება ამითქმეთ მე. სჭირდება უბრალოდ გახსენება. და ანუ ეს ხსენია, კი, და გახსენია. ეს ყველას ერთნაირად არ ეხსნება. და იყო ეს შემთხვევა, მე 10-იანზე რო შევეკითხებოდი, რომ ასეც კი მითხრეს, ძალიან შეგვაწუხეო რა და აი ეს გამოთქმა რო არის, აკაკუნეო და გაგეხსნებაო, იმდენჯერ დაგვიკაკუნეო, რომ გვაიძულებ ახლა გაგიხსნათო კარიო. და ვცდილობ ხო და მაშინ დაგეკუნებას. დაკაკუნება კი, არა დაკაკუნება ეხლა ფიზიკურად კი არ უკაკუნებდი ვეკითხებოდი ძილში ვეკითხებოდი რომ აბა რანაირად უნდა იყოს რომ აგერ 10-იანია ფიზიკური სიდიდე ფაქტიურად არ აქვს და რანაირად არის მეთქი ეს როგორ აი წრფივად რომ ლაგდებიან რიცხვები მაშინ უნდა ჰქონდეს რიცხვითი მნიშვნელობა მატერიალური შესატყვისი მაგრამ სინამდვილეში ქართული ანბანის მიხედვით მას მატერიალური შესატყვისი როგორც აცეთი არ აქვს არის ერთიანი ანუ ახალი ციკლის დასასრული ერთი ციკლის დასასრული რომელსაც ჩვენ წერენულით აღვნიშნავთ და რიცხვი ერთიანი ესე იგი ერთი ციკლის დასასრული და ახალ ციკლში ერთიანი პირველი ნაბიჯი და აი ეს წრეზე რომ და იმ ხაზზე რომ დალაგდება წრფიულად რომ დავალაგოთ ეს ჩვენი ანბანი მაშინ გამოდის რომ 10 და მერე 11 რომ არის ხო ცოტა წინააღმდეგობაში მოდის რომ 9-ის მერე რაღაცა სიდიდე ამაზეა ხო საუბარი 10-იანზე და აი მაშინ და მითხრეს რომ წრფეზე არ არისო დალაგებულიო ქართული ანბანის ასოებიო და 10-იანი არის ზუსტად აი რომ დაიწყებ თავიდან ვთქვათ დასაწყისი წრეზე 0 ხო და მიყვები და 9-მდე 9 მერე კეტავს 0-ს ზედა ჯდება საკეტივით აი ჯივის საკეტივით ზედრო ჩაკეტავ რაღაცას 9 რო მიაღწევს ამ 0-ის ადგილს ესე რომ ჩაიკეტება უკვე შეიკრა ერთი წრე და მეორე ეტაპი უკვე გახდება აი ეს შეკრული წრე ანუ 0 და ის ერთიანი რომელიც დაიწყებს შემდეგ ეტაპს და ეს შემდეგი ეტაპი ეხლა რომ ავხსნა კიდე ერთხელ ეს ფორმულები განლაგებულია წრეზე და მზის მსგავსად ესე იგი კი აი ზუსტად ეგ მითხრეს მე თითოეულზე ჯდება და მე ვიფიქრე რომ გამეღვიძა ვიფიქრე ეს როგორ უნდა ყოფილიყო ეს როგორო და მივხვდი რაც უნდა ყოფილიყო და მომცა სხვათა შორის თითოეულ ეს 0-იანი ჩვენ რო 0 გონია და ის იმის დასასრულები თითოეული ციკლის დასასრული 1-დან 9-მდე ერთმანეთთან შემოbrunების კუთხით არიან დაკავშირებული. აი შაკეტვა კუთხის შემოbrunებას აი ამ ციკლებს ერთმანეთთან ხო ერთი ციკლია, მეორე ციკლია, მესამე, მეოთხე. ქართულ ანბანში 4 წრე გვაქვს, ხო? 4 ციკლი, 4 აი ვთქვათ რა გვაქვს 4 1 10 100 1000 ხო აი ამ სისტემაში ეს სისტემას გაუკეთებ 4 რიგი გვაქვს 4 რიგი ხო და ეს 4 რიგები ერთმანეთთან დაკავშირებულია ხო განსხვავდება მაგრამ ამავდროულად ოხი მეტა კი მისულ მე ნაერთო მეტა
მეტანა ერთო. მინა ხონისე ეკინა ერთო. ხო, ეს ბრუნვის კუთხით არიან. გარკვეული ერთი სიდიდის კუთხია და ეს არის 90 გრადუსი. 90 ანუ მართი კუთხე. და მართი კუთხის მართ სიტყვა ძალიან დიდი დატვირთვა აქვს. მართი თითქმის კი არა ღმერთის აღმნიშვნელიც უნდა იყოს. ანუ მართკუთხედზეა საუბარი, აი ამ მართკუთხედზეა საუბარი და შენ ძალიან საინტერესო მართკუთხედზე კი არ არის, აი წრეები ლაგდებიან ერთმანეთთან, ანუ ციკლები ერთმანეთთან ლაგდებიან. τότε πάω εκεί, Μίτσο. ლაგდებიან მართკუთხედის კუთხის შემოbrunებით. ერთი ციკლი დამთავრდა, ის შემოbrunდა, შეიცვალა კუთხე და იგივე გააკეთა, რაც იყო წინა ციკლში. აი ეს ჩვენ ანბანში ნათლად აჩანს. უბრალოდ ეს ნახე ახლა ვაჩვენებ მე ხალხს. არ მოსულია թե გაზრდათ, რომ თურმე წრიულად არის დალაგებული. თავდაპირველად წრიულად იყო ანბანი დალაგებული. და წრიული ეს წრეები ერთმანეთთან იყვნენ დაკავშირებული, მაგრამ აი როგორ უნდა ყოფილიყვნენ დაკავშირებული და ეს დაკავშირება იყო სწორედაც კუთხის შემოbrunებით. შემოbrunდებოდა ერთი კუთხით და იგივე წრე დაჯდებოდა. მერე შემდეგ ეტაპზე შემდეგი ციკლი და ანუ შემდეგი წრე ისევ შემოbrunდებოდა. მაგრამ წინა წრის მსგავსი ციკლი იყო ისევ. აი ახლა რა საინტერესო რაღაცა მოვაჩინე კიდე. თან საერთოდ როცა ერთ წრეში მათემატიკურად საერთოდ როცა ერთ წრეში რაიმე მოქმედება ხდება მათემატიკური, ანუ მათემატიკური მარტო მათემატიკური ხო არ არის, არა? ის რიცხვები ასოებს შეეფერება, ხო? ანუ თუ რიცხვზე რამე მოქმედება, ესე იგი ასოებზეც იგივე მოქმედება გადადის. ხო, და წრეზე თუ კი ერთ წრეში. ხო. ეხლა შევასაკითხებზე გადავედი, მაგრამ მე არა, ეხლა უნდა გაჩვენო, რას ლაპარაკობ, იმიტომ რომ მე ეს მქონია ჩაწერილი და ნახე შენ შემოbrunებაზე საუბრობდი და მე ვატრიალე აქეთ იქით გესმის და ზუსტად მაგას ეგა იცი რატო ვატრიალეთ? აი ჯერ იმ ჭადრაკის დაფაზე რომ ხო, აი უნდა ხო, ჭადრაკის დაფაზე რო იჯდა არ იყოს იქ საჭირო, იქ თანი უნდა ყოფილიყო და არა ანი. ხო, და შენ ანუ მე მქონდა ანები ჩასმული და შენ რო შემისწორე ესე იგი თანიც რომ გაძლევს მიმართულებას და ანიც გაძლევს მიმართულებას პრინციპში მნიშვნელობა არა ანუ 9 გავიდა გარეთ არა თამარა აქვს მნიშვნელობა იმიტომ აქვს მნიშვნელობა რომ მოbrunება ხდება ბოლო ასოზე ბოლო ციფრზე ხდება კუთხის მოbrunება აზე კი არა ბოლო ასოზე კი არა აი ნახე ცხრიანი სისტემაში არ შეიკრა, წრე თუ არ შეიკრა, იქ არაფერი არ მოbrunდება. წრე უნდა შეიკრას. ისე ვერ გადახვალ შემდეგ ეტაპზე. მე რას ვამბობ, იცი, აი ამ სისტემაში ნახე, ეს არის ნახე, აქ წერია აები. აუ ეს შემოგვიდა არ ჩანს, არ მაძლევს შენ იმას. არ ჩანს. არაფერი არ ჩანს, შავი ეკრანი მაქვს. უბრალოდ თუ ლაპარაკობ, ეხლა ზოგადი გაცნობიერებისთვის რა იმის. ერთი სიტყვით აი ეს მეთოდი და ეს ის ძალიან სწორი აღმოჩნდა, იმიტომ რომ მე დავადგინე რომ რაღაცა ამდაგვარი აღმოჩენა აქვს გია კვაშილავას თავისი ფესტოსის დისკოს გაშიფრისას და ძალიან გამიხარდა რომ ესე იგი ეს სისტემა არსებობდა ქართულ ცნობიერებაში, ქართული ანბანის ირგვლივ, ქართულ ენაში და მას იყენებდნენ გამოყენება ჰქონდა რა მეთოდს ერთი სიტყვით. ხო,
და იმ ბრუნვების მეთოდს და ეს რო აღმოვაჩინე, უფრო დამშვიდებით გავაგრძელე რა ის დანარჩენი კვლევებიც და ხო, მე ეხლა მაგრამ დაგიკავშირდით ახლა მე სხვა კუთხით ვაკეთებდი ამ ყველაფერს, მაგრამ ეხლაც ვაგრძელებ, იმ კუთხითაც ვაგრძელებ და მე რადგან ჩვენ შევიკრიბეთ, რომ ლაზარეს ენის აღდგენა გვეცადა და აღვედგინა ლაზარეს ენა, მე სხვა რაღაცეებიც გაიხსნა და უკვე ენაზე გადავედით. და მე რაღაცა მინდა ვაჩვენო მაყურებელს, შენ ახლა ვერ მხედავ. მე ახლა მინდა ვაჩვენო დღეს რაც ვისაუბრეთ ის. აი წრიულიდან გადავიდეთ, აქაც წრიულია. და აი ამ საკითხებში მეგობრებო, ახლა ის არის რომ მე უნდა შემოვატრიალო აი კამერა და პირდაპირ ესე გაჩვენოთ. ჯობია ესე. ნახეთ ჩვენ მარი ვისაუბრებ და თან შენს შემისწორე თუ თქვათ რაღაცა თქვი ისეთი რომ შენ არ შენ ვერ ეთანხმები, ხო? შენ თუ რამეს ვერ ეთანხმები, შემაჩერე. ერთი სიტყვით მეგობრებო, ჩვენ გუშინ სიდონში ქონდა საუბარი იმაზე, რომ უნთან მივედით და ეს ურისი აღნიშნული სიტყვა არისო, ამას განვიხილავდით, ურას გვაძლევს, თვითონ უარყოფა არის, ყველაფერზე რაც ემატება არის ან ძალიან აღმატებული, ან უარყოფილი. აი ულამაზესი, ან უშნო, უუნარო, უვიცი, ყველაფერი ნეგატივში გადადის, ან არის ულამაზესი, უჭკვიანესი და ასე შემდეგ. ხვდებით, ეს აღნიშნელია რაღაცის. ანუ ვისაც არ აქვს, მას ნარი არ გააჩნია. ანუ უნარი თუ არ გაქვს, შენ ნარი არ გაგაჩნია. ასე რომ მე ვეცადე რომ სიმბოლურად დამეხაზა ეს ასოფგერა რისი მიხედვით, იცი, ქართული ანბანის მიხედვით, მეგობრებო, ნახეთ. აი ამ ქართული ანბანის მიხედვით. აქ არის უ, ნახეთ როგორ არის ვიე არის უნიში ჩასმული და აი აქაც არის ეს არის უ, შიდა წრე არის უ. მერე არის გარე წრე, მეგობრებო, გარე წრე არის ონი, მეგობრებო და ონი არის აი ესეთი, ნახეთ. ონში არის ანუ გამავალი კარი და შემავალი კარი. უნში არის მხოლოდ გამავალი კარი. აი ეს ვიე გასაღებიაო, ოდითგან ვიცოდით, მაგრამ რა გასაღები არ ვიცოდით და დღეს აღმოვაჩინეთ თურმე რა გასაღები არის ეს უნი. უნიში ჩასმული ვიე. და აი ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ თუ როგორ შეიძლება რა პერსპექტივის შეცვლიდან შეიძლება ეს გასაღები, ანუ კლიტე მოვძებნოთ შემსვლელი და გამსვლელი კარი. მე დავხაზე ვიეს პერსპექტივიდან, ანუ ონში რო იხედება თვითონ ვიე. ეხლა დავხაზე აი ამ ნაწილში, მეგობრებო, პირიქით დავხაზე, ნახეთ. აი აქ უფრო კარგად ჩანს. ამ ნაწილში დავხაზე ისე რომ ვიედან ვიყურებით ონში. აქედან ონიდან ვიყურებით ვიეში. და თუ კი ვიედან ონში ვიყურებით, თქვენ ალბათ გინახავთ ყველას ეს გასაღების კლიტე როგორ არის დამუშავებული და ამ დამუშავებულობაზე მეგობრებო გამახსენდა რომ ესე იგი არსებობს ანუ არსებობს რა ერთი წუთით გავიხსენო აი აქ უფრო კარგად ჩანს შემსვლელი გამსვლელი კარი რომელიც ვიეში გაყავხარ და რა უნდა მეთქვა გამიწყდა აზრი უბრალოდ გამიწყდა აზრი ხო მაგრამ უნი და ონი ორივე ხო პორტალია უნი და ონი პორტალია და ნახეთ მეგობრებო აი ეს ნაწილი რომ დავინახოთ ახლა ამ რაკურსიდან ჩვენ უნდა ჩავიდეთ ამ რაკურსში ნახეთ აი ეს რაკურსი მოტრიალდა და ესე გამოიყურება ამ რაკურსიდან მაგრამ ეხლა მე მათემატიკური ენა რო ვიცოდე ვისაუბრებდი გრადუსებით მაგრამ ვერ ვისაუბრებ იმიტომ რომ არ ვიცი მათემატიკა ეხლა მე კიდევ ვერ ვხედავ შენ რას აჩვენებს და ამიტომ ვერ ვერთობ ხო და ამიტომ ესე ვისაუბრებ ძალიან ჩვეულებრივი ენით აი ამ ნაწილიდან ამ ფიგურამ უნი ვიე და ონმა მიიღო ჰემერვე მეგობრებო აი ჰემერვე მიიღო ამან ნახეთ როგორ
როგორი ჰემერვე მიიღო საწავიდა. აი ეხლა ეს ჰემერვე რას გვეუბნება მეგობრებო? ჰემერვე გვეუბნება იმას, რომ აი ეს ნაწილი, რუნები იცით ალბათ თქვენ ჩემმა მაყურებელმა ყველამ, ეს ნაწილი უერთდება რაღაცა ნაწილს, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით ჩვენ გასაღებისკენ მივყავართ აი ამ საკითხს. თუ კი ჩვენ უნიში ჩასულმა VM და ON-მა ერთად მოგვცა გასაღების კლიტე, მაშინ ჩვენ გასაღები გვაქვს მოსაძებნი. აი ამ გასაღების მოძებნა კი ხდება იმით, რომ გავიგოთ სად არის გასაღები. ჩვენ ვიცით, რომ გასაღები არის დაახლოებით ასეთი ფორმის, რომ მაღლა აქვს, ესე იგი, ფონის მსგავსად სატრიალებელი და ქვემოთ რაც უნდა შეუყარო კლიტეში, ხო? ესეთი რაღაცა არის. აი ჰემერვე თამარ, ჰემერვე არის რაღაცა ნაწილი უფრო დიდის. ეს უფრო დიდი აღმოჩნდა წილი, რომელიც შემადგენლობაში შედის ჰემერვე, დამატებული არის ღარის ერთ-ერთი ნაწილი. არ ვიცით ძუალი თუ აი ეგ გაგახსენე და ეგ მაგმიმართულებით. ყარის ნაწილია დამატებული. ესე იგი, ანუ დღეს მარისთან საუბრის შემდეგ აღმოვაჩინე ის, რომ ჩვენ მარი არ იყო გუშინ სიდონში, ვერ დაესწრო ჩვენ საუბარს და რომ აუხსენი უნიზე ქონა საუბარი, შემდეგ აღმოჩნდა ესეთი რაღაც, რომ მარიმ შემოიტანა ეს საინტერესო ინფორმაცია, რომ ქართულ ასობგერებში არის მდედრი, სავარაუდოდ არის მდედრი და მამრი ასობგერები. ანუ საპირისპირო ასობგერები. მაგალითად, ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის შეტრიალებული ყარი, წილში ზის. ანუ თუ ყარს შევატრიალებთ, წილში ჩაჯდება. მაგრამ წილს კიდევ აქვს აი ეს ჰემერვე. ესე იგი, ჩვენ გვაქვს აქ მდედრი, მამრი ასობგერათა შეერთებით, მივიღებთ აი ასეთ ფიგურას, მეგობრებო, რა? ასეთ ფიგურას. წილნაყარი, ესე ვთქვი. ხო, წილნაყარიც მნიშვნელოვანია. ნახეთ, თუ წილყარი ერთმანეთთან მდედრ მამრს შორის ერთად თავსდება, ხო, წილი და ყარი. მაშინ ჩვენ ვიცით პირდაპირ მნიშვნელობით, რომ წილყრილი, ღვთისმშობლის წილყრილი ქვეყანა მიწა არის საქართველო, ხო? აქეთ ესეც უფრო მეტად გვიდასტურებს იმას, რომ წილი და ყარი ერთად დგას და რაღაცა გასაღები არის, რომელიც უნდა შეერთდეს უნიში. ეხლა მე გეტყვით თუ რა გასაღებია და როგორ აღებს. ეხლა გასაღების ფორმა ესეთი არავის არ გინახავთ. ძირითადად გასაღების ფორმა არის ხოლმე სად დავხაზე? წუთით, სადღაც დავხაზე, მაგრამ არა უშავს. გასაღების ფორმა არის ხოლმე აი ესეთი, ხო? არის ფე, მაღლა და დაბლა გასაღები აქვს. მაგრამ აი ამ შემთხვევაში, მეგობრებო, ამ ფეს გასაღები აქვს აი აქ კუდთან. ხო? თავის ახლოს, თავის მუცელთან. და ნახეთ რა საინტერესო მოქმედებას აკეთებს, თუ ჩვენ აი აქ გასაღებს შევუყრით, ეს კაუჭი უნდა გამოედოს აი ამ კაუჭს და გადაატრიალოს, გააკეთოს 90 გრადუსი ტრიალი, რომელიც არის ცანის ტრიალი, მეგობრებო. აი ესეთი ტრიალი უნდა გააკეთოს. და აი ამ საკითხებმა ჩვენ მივიყვანა იქამდე, რომ ონი, ვიე, ჰემერვე, წილი და ყარი ყარს ცანთან მივყავართ. ცან ბრუნვასთან მივყავართ. ანუ ეხლა მე ძალიან ესეთი სპონტანური ჩართვით მეცადე რომ ამეხსნა ის რომ თუ როგორ ცანი მოიცადე თამარ, ცანის ბრუნვა კიდევ რას ნიშნავს? ცანი ტრიალდება 90 გრადუსით და დგება ღანის მდგომარეობაში, ანუ იხსნება ცა. და ღარის გავდივართ. ღანის ღანი რა არის ღმერთის აღნიშნულია ეგეც. გახსნილი ცა არის. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ თუ
ეხლა შეიძლება ზოგმა ვერ ისიც იაჰვეს ფორმაც თუ საბა როგორ ამბობენ იელდაბაოთიო თუ იალდაბაოთი ხო იალდაბაოთის იალდაბაოთი ეგეც რომ ეგ სად არის მიღებული და ვინ ხვდება და თან ნახე ეხლა ჭადრაკის ფიგურაში ეგ ხო ბრუნავს მაგრამ იქიდან არ ვარდება ანუ კი არ აკვდება და დღეს მინდოდა მე კიდე ჩავერთე მაგრამ არ გეცალა და სახში რომ დავბრუნდი კიდე ჩავერთე და ვერ გნახე შენ ნახე ეხლა ეგ რასთან არის ეგ დაკავშირებული სამყარიო ყარით ხო ჩადის და მაგ ხო მოვაბრუნეთ ეგ იალდაბაოთი ხო ხო ამოვატრიალეთ ნახე რა სიტყვასთან არის ეხლა ჩვენ შევიბყარით ფაქტიურად კი ვერ მოვსმეთ ნახე სამყარი შეიპყრო სამყარო შეიძლება სამყარო დაკავშირებულია სამყაროსთან ანუ საპყრობილესთან და ჭადრაკში მეფე ხო არ კვდება დააპატიმრებენ საპყრობილეში ჩასვავენ მაგრამ არ კლავენ არ კვდება აი ეს ჩვენ მე დასამუშავებელი გვაქვს აი ეს საკითხი ანუ დაახლოებით ეს მე რაც გავიგე ანუ გამოდის რომ მეფის ვარიანტი ჭადრაკში ეგ არის იალდაბაოთის აი ეს მეფე თვითონ არა მიწიერი მეფე იგულისხმება არამედ იალდაბაოთი არ აკვდება კაცო იპყრობენ მხოლოდ ხო ანუ გამოდის რომ სოფიასა და სოფიას ქმნილებას შორის ხდება ანუ დედოფალს იმიტომ აძლევს იმხელა სვლების უფლებას უნდა შეიპყროს გაიგე თამარ შეპყრობა ეგივე აი რო გასაღები ჩაჯდება და დაატრიალებს და ადგილ შეუცვლის ესე იგი ადგილი უნდა შეუცვალოს რომ იმ რა ქვია იმას პორტალიში არ იყოს გაჭედილი და გათავისუფლდეს დედა მობილური მიჯდება და მაინც და მაინც ისეთ დროს მომიწე რატო ჯდება ესე მაგრამ ზეგ ჩვენ აი საკითხი კიდე უნდა დავამუშაოთ საფყარი ავატყოფსაც ხომ ნიშნავს უძლურს საფყარი ხო კარგი თამარ მაშინ დღეს ესეც საკმარისია რაც თქვი და ვისაუბროთ იმიტომ რომ მე რატო ვთქვი ახლა ეს იცი შესაერთებელი არის ქვემოთ ეს კაბელი არის მოკლე მე ჩავედი ძირს კამზე მიდევს ეს მობილური და თან იქცევა ეს მობილური და დავიტანჯე რა ვეღარ მოვარგე და იმიტომ ვთქვი აი მე მეთქი თორე კაიმე ხო მარი არ შევწყვიტეთ მე თვითონაც ძალიან აი მიყვეს ხოლმე ისეთი ინფორმაციები იხსნება აი ჩვენ ნახეთ ასოების ერთ-ერთმანეთს რომ კეტავენ ფიგურები ანუ აი ეს ჯადოსნურ რაღაცებთან მაგების რაღაცებთან რომ რუნების დანიშნულებასავით ხო ისეთი უცნაური და ძალიან კიდევ ამბობ ძალიან დიდი ინფორმაციის მატარებელია ჩვენი ენა კიდე ცალკეულ ასოებში კიდე იმდენი ინფორმაცია გაიხსნება და ქართული ენის დახმარებით რასაკვირველია სიტყვები ქართულ ენაში რა რომ ჭადრაკი დაკავშირებული არის ესე იგი ეს თამაში დაკავშირებული არის სამყაროს შექმნის აი ამ მატერიის შექმნის საკითხებთან და სხვათა შორის როდესაც სოფია ქმნის იალდაბაოთს მას შერწყება თავისი ნამოქმედ არის იმიტომ რომ იალდაბაოთში სინათლე არ არის და აი აქ არის თეთრი და შავი ფიგურები იმიტომ არიან სინათლე და სიბნელე ეს თეთრი არის სოფია რომელიც დედა არის ამ იალდაბაოთის და არ მოყავს თავის კბილებას მე მიისცემენ ის დეციური ძალები იმის უფლება სოფიას რომ ჩავიდეს ამ თავის კბილებასთან და შეიტანოს მასში სინათლე გამოასწოროს თავისი შეცდომა და სოფია ჩამოდის ამ თავის კბილებასთან და აი რას გააკეთებს სოფია მერე მიდის ამ იალდაბაოთსა და სოფიას შორის ჭიდილი
აი ეს რეალდებოდი ცოცხალთან დაარიგებს ამ სინათლეს და სოფიას ანუ სინათლეს მე შემეცნებას კი არა და მე სიბრძნეს ებრძვის ეს სიბრძნეს ცდილობს რომ აი ამ ნაწარმოებებში ზღაპრებში ხელოვნებაში რაღაც ამდაგვარი ურთიერთობები არის აღწერილი ჭადრაკის თამაშში. ბოდიში რომ გაწყვეტინებ ისევ. ხო, კი ბატონო, რა სახით, რომ აგერ დედოფალი, იგივე ალბათ სოფია პირობითად ასე ვთქვათ. ხო, ყველანაირად ცდილობს რომ მეფე დაიცვას. ფაქტიურად მაგას აკეთებს, სხვას აკეთებს. და მეფე ფაქტიურად უმაქნისია, როგორ ვთქვა, უმოქმედოა, მოქმედების უნარი არ აქვს, მაგრამ არ კვდება. მხოლოდ იპყრობენ. ანუ სოფიამ შეიძლება სოფიამ მოკვდეს, გავიდეს იმიდან არიდან, მაგრამ კიდევ გაცოცხლდეს. აიკმა გააცოცხლოს დედოფალი. ხო, და ეს კიდევ მხოლოდ შეპყრობა აქვს დაშვებული. სიკვდილი კი არა, შეპყრობა. კი ბატონო. და აიქ რაღაცა ხდება, რაღაცა თუ არ აი როგორ ვთქვა ახლა თითქოს მუდმივასავით არის რა ეს მეფე მაგიმანში. ანუ აი ჩვენი აიქ პორტალში რომ ზის ის ჩვენი იალდაბაოთი, ხო? ის იალდაბაოთი რაღაცნაირად თუ არ გამოვიდა იქიდან, ან უნდა შეპყრობილი იქნეს და გამოყვანილი იქიდან, ან არ ვიცი, აბა არსებობს ის გზა, რომ საერთოდ გაქრეს. გაქრობა სიკვდილია და სიკვდილი ხო იცი რომ ჯერჯერობით არა, სოფია დამარცხდება თუ კი ის გაქრება. სოფიას არ უნდა თავისი ქმნილება რომ დამარცხდეს, ის უნდა რომ სინათლეში აიყვანოს. სინათლეში მყოფები ვერ არის სინათლეში მყოფებთან ეს თავისი. ხო და მაშინ ესე გამოდის რომ ესე იგი იალდაბაოთიც ვინ უნდა დაამარცხოს. მეორე მხარესაც იალდაბაოთია. მეორე მხარესაც იგივე მეფეა. ნუ ერთ სიტყვით ამაზე მე ვიფიქრობ. კიდე მაგ ერთი საკითხია, მარი, ჭადრაკში კიდე ერთი საკითხია, რომ თეთრი და შავი ხო არის, თეთრებში დედოფალი დგას შავზე. არა, თეთრებში დედოფალი თეთრ ფიგურაზე დგას და მეფე დგას შავზე. თეთრი მეფე შავზე. მეფე დგას თეთრ ფიგურაზე, თეთრ ოთხკუთხედზე. ეს იმას ნიშნავს, რომ და დედოფალი დგას შავზე, შავებში. ანუ ეხლა ნახე ხო რას ამბობდი თქვი აბა? მე ვამბობ რომ არ არსებობს შავი მეფე. ანუ მეფე შეიძლება შავი იყოს, მაგრამ კეთილ საქმეებს აკეთებდეს. იყოს შეიძლება თეთრი, მაგრამ შავ საქმეებს აკეთებდეს. ანუ არ არსებობს რა გითხრა, დედოფალი არსებობს შავი შავზე. ჩემი აზრით ეგ მაგას არ აქვს მნიშვნელობა, მეფე არაფერსაც არ აკეთებს ფასეულს. ზი დგას. გადადის გადმოდის, მაგას იცავენ. დგას, ეგ რას აკეთებს? მაგას იცავენ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მაინც აი ნახე დედოფალი ხო მიდის მასთან. მხოლოდ ერთი ნაბიჯის გადადგმის უფლება აქვს, მეტი არა მეფეს. კი ბატონო, მაგრამ აი მე რა მინდა ვთქვა, იცი? მე მინდა ვთქვა, რომ დედოფალი იცავს მეფეს, ხო? ორივე შემთხვევაში, თეთრშიც და შავშიც. დადის, აქვს დიდი უფლებები და საბოლოო ჯამში თუ მოკვდება, შეიძლება კიდევაც თავისი პაიკი შეწიროს თავის თავს, ანუ გაცოცხლდეს ისე. მერე საკითხავი ის არის, რომ თუ ვთქვათ მეფე პირდაპირ არ კვდება, მეფეს აფრთხილებენ ჯერ. შახმატს არ ეუბნებიან პირდაპირ. ხო. არა, შეიძლება პირდაპირად შახმატ თქვა, კი, თუ სხვა გზა აღარ აქვს დარჩენილი მეფეს, შეგიძლია შახმატ არც უთხრა, უბრალოდ გაიასნებული არის, რომ ის მკვდარია, მაგრამ მეფეს კიდე აქვს ერთი გაფრთხილება, თუ ყველა მკვდარია, თუ ვერავინ ვეღარ ეშველება, მაშინ საწინააღმდეგო ფიგურები ეუბნებიან შახ
თავი პირდაპირ არ კლავს. ანუ მეფე უნდა გაჭედოთ. ანუ იმაში რო ჩაყრიდნენ ხოლმე დილეგში შეიპყრეს და საფყარი აი ამ სიტყვას კაი გარკვევა უნდა მყარი სამყარო საფყაროს შეიპყრო დაპყრობა გასარკვევი რას ნიშნავს? ყარი. პ და ყარი გასაგებია, ყარი არ იცვლება. մ და პ იცვლებიან ერთმანეთში და პარი. ადრე გახსოვს ეგვიპტური მაში რომ ნახე მეთქი და თავისუფალს ნიშნავსო. ასე იყო იქ. ხო. შენივე თავის უფალი რო ხარ, შენივე თავის მართველი, ბრძანებელი, როგორ ვთქვა. ხო, რასაც იალი და მაგრამ არის სიტყვა საფყარი, რომელიც ავატყოფს ნიშნავს, აი, ან ინვალიდს რომ ნიშნავს. საფყარი. ხო, მე პირველად მესვრის ეგ სიტყვა მარი. ხო, რატომღაც ამოვიდა დღეს ამ სიტყვებთან ყართან ამოვიდა გონებაში და აი საკითხები ჩვენ ჭადრაკს მე კიდე მიუბრუნდებით და ყველაზე მთავარი რაც არის აი თვითონ ის ქართული ანბანი რო დავაწყეთ როგორც დავაწყეთ ის ანბანი როგორც ვაწყობ რა როგორც კვლევის მიმართულებამ მოიტანა როცა ისიც რომ წრეზე რომ დავალაგეთ ჩვენ ორი მდედრი და მამრი ენერგიები გვაქვს მდედრი და მამრი სამკუთხედები მივიღეთ რომლებიც ერთმანეთში დავითის ვარსკვლავის მსოფლიომ დავითის ვარსკვლავის სახელით იცნობს ამ ჩვენაც მივიღეთ და როდესაც ჩვენ აი ამ შეგვიძლია ჩვენ ეს წრე გავხსნათ წრეები ანუ რა ქვია ეს 4 ციკლი რომელიც გვაქვს მოცემული ქართულ ანბანში ხო გავხსნათ და მათი გახსნა სიბრტყეზე გადმოტანა ხო გვაძლევს კოორდინატთა სისტემას ჯვარს ფაქტიურად იხსნება ჯვარს გვაძლევს ანუ კოორდინატთა სისტემას ეს როცა მდედრია ვთქვათ აი როცა მამრია შენ ვერ ხედავ ხო ვერ ხედავ არა უჩვენს ვერა როცა მამრია მაშინ მაგისი საწინააღმდეგო უნდა იყოს და ის საწინააღმდეგო გვაძლევს კვადრატის ფორმას და გვაძლევს 1-დან 8-მდე 9 არის უკვე მობრუნების რომ აბრუნებს ამ ციკლებს ხო ვთქვით რომ ციკლები ერთმანეთთან დაკავშირებულია ბრუნვით რაღაცა კუთხით ანუ 90 გრადუსი ბრუნვით შემოbrunდება ეს 90 გრადუსით და ისევ დაიწყება 1-დან 8-მდე და მე-9 ცალკე იწერება ისევ შემოაბრუნებს კუთხეებში იწერება ცხრიანები რადგან ბრუნვის კუთხეს აღნიშნავენ ამიტომ არ შედის შიგნით ხო პირდაპირ იმას ამბობ რაც უკვე საინტერესო ეს არის ჭადრაკის დაფა ხო თან რა არის გათვალისწინებული აქ რომ ყოველი ურთიერთმოპირდაპირე რიცხვების ჯამი ყოველთვის არის ცხრიანი და ჩვენ საერთოდ ჩვენი სამყარო ცხრიანების ჩემი აზრით მე მაგ აზრამდე ვარ მისული ცხრიანების ისე კი არა ვარ მისული აი გამრავლების ტაბულაც მაქვს განხილული და საბოლოო შედეგები მრავლდება სანამ ყველგან ცხრიანი არ ჩაჯდება ესე იგი გამოდის რომ გვაქვს მატრიცა ცხრიანების მატრიცა
აი ახლა მაგ კვადრატშიც კარგად აჩანს რა, ანუ ჭადრაკის დაფაზე. 8-ის პირდაპირ 1 ჩანს. 2-ის პირდაპირ 7-ია. მაგათი ჯამი ყოველთვის 9-ია. აი საზრიცაა ჩადებული. ესე იგი 9 არის იგივე გამსვლელი პორტალი ალბათ. გამსვლელი და ბოლო ჩამკეტი თან კეტავს წრეს და თან პორტალიც არის, ხო? უმაღლესი საფეხურია 9-იანი. ჩვენი ცნობიერების თუ რა ვიცი, ეზოთერულად. ან ეს ეზოთერიკაც რას ავიჩემეთ ეს სიტყვა. ეკი მიცო, ნაერთო, ოტანატელია. ნე, დაგსი, აი მე აღარ ჩერდება თამარ. თამარ აღარ ჩერდება. ამ დროს ზინა მაშინ მე ეხლა ძალიან სპონტანური ვიყავი და მე როდესაც ჩვენ მოვიხელთებთ დროს მეც არ ვიყავ მზადი. მაგრამ აი იყო საინტერესო რომ ჩვენ აღმოვაჩინეთ და დავიჭირეთ იალდაბაოთი სად ბრძანდება. კი ბატონო, კი. აი ეს ამას მე გავაგზავნე. ხო და რაღაცა აი გასაღების მაგვარიც რომ ჩანს რაღაც. და ეგ არე გასასუფთავებელია გამოდის. მან აქამდე არ ჩანდა, მაგრამ ეხლა გამოჩნდა. თან ეტყობა განახლების ისიც აქვს. აი გველის კუდი, სადადევს კუდი, სადაც არის ჭარი. ანუ განახლების ის აქვს. და გველის თვისება ისედაც არის, რომ ტყავს იძრობს და იახლებს. და ზუსტად მაგ ადგილას უდევს კუდი. მაგ უნიონში. უნიონში ხედავ სად უდევს კუდი, ზუსტად სადაც ჭარია. კი ბატონო. აი ესივით რო იყო. ჭარი კიდე ქართულად ერთ-ერთ ვარიანტში სხვადასხვა ვარიანტები აქვს გაგების ამ სიტყვა ამ ჭარს და ერთ-ერთი ვარიანტი არის რომ გველიო თავის იმას რო იცვლისო. და ესე იგი განახლების უნარი აქვს. იალდაბაოც განახლების უნარი აქვს. იმიტომ მასთან აბა გველის ტყავანი იმ მაგას ქვია ლომის თავიანი გველი განახლების უნარიანია კი. ხო, ნუ ეგ სტილიზებურად გამოგვივიდა ჩვენ ეგ უნიონში. კი ბატონო, ეგრე გამოვიდა. ჩვენ ძალიან საინტერესო აღმოჩენები გავაკეთეთ მოკლედ ამ დღეებში და მადლობა მე გავეთიშები თამარ თუ გინდა შენ გაგრძელე მე გავეთიშები იმიტომ რომ მივხედო ამას ადგა უკვე და დარბის ლოგინდან ამ დიდი მადლობა მარი კარგი აბა დროებით აბა კარგად შემშვიდობებით ვა მე გათიშე ეგარ გავე აი მე თვითონ გაგთიშა მოკლედ მეგობრებო ძალიან საინტერესო რაღაცები აღმოვაშინეთ მე მარიმ და მე და კიდე ჩემმა სიდონის ჯგუფმა რომელსაც მალე გაიცნობთ თქვენი სურვილის ამებ გაიცნობთ რაც მოთხოვნა იქნება იმ მოთხოვნით გაიცნობთ მეგობრებო სავარაუდოდ თქვენ მოთხოვნა თუ არ გქონდათ მაინც გაიცნობთ მე ხლა ვეცდები რომ მოკლედ ჩამოვაყალიბო ჩვენი ეს დღევანდელი საუბარი იმიტომ რომ ჩემს მობილურს როდესაც ჩართვები მაქვს ხოლმე ადვილად უჯდება ბატარეა რატომღაც და ესე იგი მოხდა ისეთი რამ რომ გუშინ დაწყებული გუშინ ხო მთელი 4-ის ნახევრამდე საუბრობდით მე და სიდონის წევრები ესე რომ ვთქვათ და სიდონის წევრებთან გამოიგვა ესე იგი ის საკითხი რომ ჩვენ უნი გვა გასარკვევი რა არის ეს უნი და დღეს ვნახეთ რომ ეს უნი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა არის უნმა მოგვცა ის გასაღები რომელიც გასაღები მარტო არ კმარა გასაღებს თავისი მოსარგები კლიტეც უნდა გვენახა და ეს კი ქონდა ვთქვათ გასაღები მაგრამ ჩვენ არ ქონდა კლიტე ნაპოვნი ეხლა ანუ ბოქლომი კლიტე ქართულად ძველი შესატყვისი რა იქნებოდა აი ამ საკითხის კლიტესი და ბოქლომის და როდესაც ჩვენ გვანახა ეხლა
ღმერთმა იმის საშუალებით, რომ მარი მაინც დღეს რომ დამიკავშირდა და დღეს რომ ვისაუბრეთ ამ საკითხზე და როგორც ეხლა უკვე ნახეთ ჩვენ როგორ საუბრობთ, აი ესე თანდათან საუბარში იხსნება ხოლმე იმხელა ინფორმაციები, რომ სადამდე მივდივართ, ჩვენც არ ვიცით ხოლმე რა და საბოლოო ჯამში გვიხარია ჩვენ რომ თქვენს გაგიზიაროთ, ძალიან ბევრი ხართ გარეთ, ვიცი რომ ეხლა იწყებთ თქვენ ქართულ ლაზარეში გარკვევას, ზოგს ძალიან მაგრად მოსწონს ეს საკითხი, ზოგი ჯერ ვერ იგებს, ზოგისთვის დამღლელია და მე ვეცდები რომ აი ამ Facebook-ის მეშვეობით ყველა ის ადამიანი, რომელიც ამ საკითხებზე ვმუშაობთ, გაგაცნოთ, ვინც ისურვებს რა თქმა უნდა გამოჩენას და ყველა ის საკითხი, რომელიც აი თქვენ არ იფიქროთ, რომ მე ვდგავარ ცალკე და ისინი ცალკე. ჩვენ ყველა ერთად, აი ერთობლივად, როგორც ხელოვნური ინტელექტი არის, ყველა ინფორმაციას ერთმანეთთან აკავშირებს, ჩვენ ერთმანეთს ვუზიარეთ იმ ცოდნას, რაც გვაქვს და აი ასეთ საკითხებს ხსნით ხოლმე მეგობრებო. მე მაგალითად არ ვიცი მათემატიკა, მარი მიცის მათემატიკა, მარი არა მხოლოდ მათემატიკა იცის, კარგად ერკვევა ლაზარეშიც. მე მხოლოდ ვერკვევი ქართულ ანბანში და შემიძლია ვთქვათ ეზოთერული ცოდნა შემოვიტანო, დანარჩენებს შემოვთ დანარჩენი კრიტიკული აზროვნება და მიხარია ეს საკითხი. აი ჩვენ არ გვაქვს ინტერესი მარკეტინგული მეგობრებო, ჩვენ შეგვიძლია აქ წიგნები ვწეროთ, იქის ვიკვლიოთ, იქის ისინი ცალკე გამოვცეთ ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ინტერესი მარკეტინგული, არამედ ჩვენ გვაინტერესებს ჭეშმარიტი სიმართლე და სინათლე მოვძებნოთ საერთოდ, საიდან მოვდივართ, რა იყო თავდაპირველად რომელი სიტყვა იყო და სად მივდივართ, რომ მოვედით, ხო, იქ მივდივართ ისევ და ეს გვაინტერესებს ჩვენ და ამიტომ ვართ ერთმანეთთან. არა ისე მეგობრებო, როგორც დღეს დადგნენ მეცნიერები და ყველამ ჩემიაობა დაიწყეს, ეს ინფორმაციები ჩემია და ის ინფორმაციები ჩემიაო. ეს ყველა ინფორმაცია არის სულიწმინდის მეგობრებო, არ გეგონოთ რომ ეს ჩვენ მე და მარი გვაღმოვაჩინეთ რაღაცა სადღაცა ჩვენი არამე, ჩვენი არაფერი არ არის, ჩვენი არის სულიწმინდი, ჩვენც სულიწმინდისა ვართ და სულიწმინდის არის ყოველი ყანისა და ონის ველი არის სულიწმინდის მეგობრებო. არ გეგონოთ რომ აქ სადღაცა ფიზიკურში თქვენ რამე გეკუთვნით, არაფერი არ გეკუთვნით ამ ფიზიკურში. ჩვენ ყველანი ვეკუთვნით იმას, რამაც წარმოგვქმნა. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ღმერთები, თუ კი ჩვენ აი ამ ყველაფერს გავაცნობიერებთ, რამ წარმოქმნა და ვინ წარმოქმნა. და ქართულ ანბანში აი საოცარი თვისებების მქონე 40 სოფგერა არის, რომელიც არაჩვეულებრივი უნიკარულიო, გესმით? უნისკარი არის ამაში. ხვდებით რა ხდება? და უნისკარი კი აგერ მივხვდით თურმე სად ყოფილა მატერიაში ჩამოდის. და იცოდეთ რომ ამ ფიგურების მიხედვით შეიქმნა ყოველი. ანუ ყველაფერს რასაც ხედავთ, ამ ფიგურების მიხედვით შეიქმნა. ეს არის მეგობრებო რუნებზე უფრო აღმატებული სისტემა, რომელ სისტემაშიც ჯერ კიდევ გაურკვეველი არის რომელმა ასობგერამ რომელი წარმოქმნა, რომელ ასობგერაში რომელი ასობგერაზის სულ ერთმანეთში ტრიალებს, გესმით? ვერ მოვძებნეთ საწყისი ჯერ, იმიტომ რომ იმ ასობგერასთან მიხვალ იმასთან გაგაგზავნის, ის იმასთან და სულ ყველაფერი ტრიალებს თავის თავში და ვერ გავიგეთ ჯერ რომელი იყო საწყისი. სავარაუდოდ ყველა საწყისი იყო, ყველა. და საბოლოო ჯამში ჩვენ ძალიან ძლიერი ჯგუფის წევრები გვყავს და ერთ-ერთმა ჩვენმა ჯგუფის წევრმა ესეთი გამოთვალა კომპიუტერის მეშვეობით, რას წარმოქმნის ლი, თუ კი მას დავატრიალებთ. ანუ დავატრიალებთ. ანუ თუ კი მას მოძრაობაში მოვიყვანთ, წარმოქმნის მეგობრებო 8-ს, ანუ ვარდს. ვარდი უმაღლესი ცნობიერება არის ეზოთერიკაში, თეოლოგიაში ეს იყო ესე იგი როზენკროიცერებს რო იძახდნენ ვარდი ჯვარჯვრის შუაგულში მოთავსებული უმაღლესი ცნობიერების სიმბოლო იყო და აი ამ სიმბოლოს ეს ვარდი დატყვევებული რო იყო და რო გავხსენით ჯვარზე მეგობრებო სულ რაღაც ჯერ კიდევ არ გასულა 1 წელი ამ წლის დასაწყისში ახალი წელი ყოველთვის მარტში იწყება და
21-დან 23 მარტამდე ჩვენ ვარდი გავათავისუფლეთ ჯვრიდან, რომელიც დატყვევებული იყო ჯვარზე და ჩვენ მეგობრებო ძალიან ბევრი რაღაც ინფორმაცია გავხსენით, ძალიან ბევრი რამ მოხდა მას მერე და მოკლედ ამ საკითხში ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩარეული ასე უხილავი უჩინრულად უჩინრულად გესმით? უჩინარი ხო არის, აი უნიც და ჩინიც ასობგერებია. და ეს ორი ასობგერა მეგობრებო, უნი და ჩინი წარმოქმნის უჩინარს, სიტყვას, გესმის? თუ კი ჩვენ ავიღებთ უნს და ჩინს, პირდაპირი მნიშვნელობით რა სიმბოლო წარმოიქმნება, ჯერ არ ვიცი, მაგრამ ჩინი აგერ წერია, ხო? კი ბატონო, წარმოიქმნება თანი. აუ, რა საოცარ რაღაცას მივადექი ახლა. ნახეთ, ჩინი არის ეს მეგობრებო, ეს ასობგერა არის. უნი არის აი ეს ასობგერა. ჩვენ თუ აი ამ ასობგერას ჩავსვავთ ამ ასობგერაში, მაშინ წარმოიქმნება აი ასეთი რამ, მეგობრებო, ნახეთ, ეს არის უნი, აქ არის ვიე და აი ეს წარმოიქმნება, ნახეთ, თანი შევიდა უნიში. ნახეთ, ხედავთ ხო? თანი შედის უნიში, მეგობრებო, ძალიან საინტერესოა. ანუ გამოდის, რომ უჩინარი არის კიდევ ერთი გასაღები, რომელსაც თანი შეყავს უნიში. ვაუ, უნიონში არის თანი, მეგობრებო, გილოცავთ, მე-1000-ში გადავედით. ეხლა ვინც გაიგო, იმას მაგრად გაუხარდება. ვინც ეს გაიგო, მე რა ვილაპარაკე. ვაუ, საოცარია, მარი, ნახე, რეებს გვიხსნის ეს ამბანი. ანუ გამოდის, რომ ამ ორი ასობგერის ნაერთმა ჩვენ შეგვიყვანა ისევ თანი შევიდა უნიში, წარმოიდგინეთ რა. ეს იმას ნიშნავს, რომ გავიდა ონიდან. ეხლა გამოვიყვანოთ ისე უკან. თანი რო უკან გამოვიყვანოთ, მაშინ ჩინ ებული უნდა გამოვიტანოთ გარეთ, გამოვიყვანოთ უნში. თუ უნიდან გამოვიყვანთ ჩინს, მაშინ თანი დაიშლება. თანი აღარ იარსებობს. ეხლა მე ამას ჩაუჯდები და ყველა ასობგერას შევიყვან უნში. აი ესე, ნახეთ, სიტყვა უჩინარით შევედით ონში. ხო? სიტყვა უჩინარით შევიყვანეთ თანი ონში. ეხლა შევიყვანოთ უბანი. უბანით შევიყვანეთ ონში. აუ, საოცარი რაღაცაა. აუ, ძალიან საოცარი რაღაცაა და ეხლა მივდივარ საათით, მეგობრებო. აი აქ მივდივარ, აქ. ეს არის ყველა ასობგერა უნში შეყვანილი და ნახეთ სად მივედით. უბანი ხო არის სიტყვა, მეგობრებო, უბანი. ბანი ასობგერაა, უც ასობგერაა. თუ უბანს შევიყვანთ შიგნით, მაშინ გამოვა, რომ აი ეს უკვე გვაქვს შიგნი მოცემული და ეს კუდი უნდა გავუკეთოთ აი აგერ, მარტო. აი ამას, აი ეს ასობგერა ჩავსვით. უბანს გამოყავს აი ესეთი სიმბოლო. ეს უ, აქ მოიცა გამოსვლელი კარი გავუკეთოთ, ეს ვიე და აი ეს ბანი. ბიჭო, კალამიც ვერ ნახე რა. მიხვდით რა. აი ეს ბანი ზის უკვე შიგნით. ბანით შევიყვანეთ ეხლა უნიში. ეხლა შევიყვანოთ უგანი სიტყვა არ არის, უდონი არ არის, უენი არ არის, უვინი არ არის, უზენი არ არის, უზენ აესი არის. უზენ აესი. კარგი, არ გვიდა უჰე არ არის, უთან. არ არის სიტყვა. ხედავთ თქვენ თანი წარმოქმნა უჩინმა. უჩინარმა. წარმოქმნა თანი. ეხლა ნახეთ, უბანი პირდაპირი მნიშვნელობით კი ჩაჯდა სიტყვა უკვე არსებულია, მაგრამ გავაგრძელოთ. უინარი, უკანარი.
უკან არის სიტყვა არსებულია, მაგრამ თუ უკან არის სიტყვა არსებულია, ორი წინადადება არის წარმოქმნილი. უკან არიო გეუბნება. მოდი, აბა ჩავსვათ. თვითონ ეს ჩავსვათ ამაში. მაშინ ამას გაუკეთდება ესეთი სიმრგვალე და აი აქ კიდე ჯოხი გაუკეთდება. ეს რომ ჩავსვათ აქ, შიგნი არ შედის. კანი არ შედის შიგნით. ხედავთ, ფიზიკური შიგნი არ შედის, ხედავთ უნიში. კანი ხო ფიზიკურია, მეგობრებო. აი კანი რა ხო გვაქვს კანი. კანი ვერ შედის უნიში. თანი შედის უნიში, მაგრამ კანი ვერ. კარგი. ულასარი არ არის სიტყვა. უნმანარი არ არის სიტყვა. უნარი. უნი და ნარი. ნარი შეიძლება შევიყვანოთ. ნარი შეიძლება შევიდეს. აი აქ ესეთი ის გაუკეთდეს. კარგი. უნიე, უნიოტი, უნიე, უნიარი, უნარი, უნარი. უნი და ие ვერ დავაკავშირე. უნიონი კი კავშირდება და ონი გარეთ არის. აი ესე იქნება უნიონი, ნახეთ, ეს არის უნი და აი აქ იქნება ონი. ეს არის ონი. აი ამ კუთხე საუბრობდა მარი და ეს კიდე ლომის თავი პირღია არის, ხახა უჩანს. ხახა, ხახა. ხანხანი. კარგი. უნიში კიდე რა შედის, ხო? უნ, იონი, უნპარი, უნიპარი, უნიჟანი, უჟანი. უჟანარი. არის სიტყვა რამე, არ ვიცი. უნრაე, უნრაე არის. უნსანი, უნისანი. უნტარი, უნიტარი. უნიტარი. უნიტარი სიტყვა არის რამე? უნფარი, უნიფარი, უნქანი, უნიქანი, უნღანი, უნყარი, უნშინი, უყარი, უშინი, უღანი, უშინი. უშინი სიტყვა არის, მეგობრებო. უშინი არის, ნუ უშინი. რაღაცის ნუ გეშინია, ხო? და აი სხვათა შორის აი ეს შედის აი აქ. აი ნახეთ. აქ შედის. უჩინარი, უცან. მოდი იცი რა ვქნათ? აი ესეთი რაღაცები მეგობრებო, შეგიძლიათ სახში შეადგინოთ. რომელიც ასობგერები წარმოქმნიან სიტყვას. აი მაგალითად უნი პლუს ჩინი არის უჩინ არი, ხო? უნი პლუს ტარი არის უნიტარი. სანი პლუს ტარი არის სანიტარი, ხო? შეგიძლიათ შეადგინოთ ესე სიტყვები და ვისაც ინტერესი გაქვთ ციდონში დაგვემატეთ და იაქტიურეთ. მაგალითად ლასთან როგორ მივედით? ლასი როგორ არის? ხო, აი ლასი მაგალითად, ხო? შეგვიძლია აი ამას ზენისა და ენის ნაერთი არის ლასი. ენი, ნახეთ? ენი და ზენი. ხედავთ? ენი და
ზენი როგორ ჯდება ლასში? ანუ აქ არის 3 ასობგერა გაერთიანებული. ეს იმას ნიშნავს, რომ ლასი არის ძალაში. ენისა და ზენის ძალა არის ლასი. იმიტომ არის ენისა და ზენის ძალა ლასი, რომ ამ სიმბოლოში ზის ორივე სიმბოლო. ვისაც რუნების გაგეგებათ, თქვენ იცით, რომ ერთი რუნა, ანუ ერთი ასობგერასავით, ერთი ასობგერა ძალა არ აქვს. მაგრამ თუ კი რუნას, ორცალ რუნას ავიღებთ და იმას შევაერთებთ, ერთ სიმბოლოში მოვათავსებთ, მას ძალა აქვს. ასევე არის რუნაზე უფრო ძლიერი ჩვენი ქართული ანბანი და ჩვენ ვხედავთ თუ რამხელა ძალის მატარებელი არის ეს ანბანი. რამე თუ აქ უკვე თვითონ ასობგერებში გაერთიანებულია რამდენიმე რუნა, რამდენიმე ასობგერა. ამ ასობაშიც მხოლოდ ასობგერები არ არის, აქ გაერთიანებული არის ციფრებიც, მეგობრებო. შინი არის ცხრიანი. თანი მაგალითად თანში, ხო? თანშიც ცხრიანი დევს მეცხრეშია ჩასული, მეცხრეს სვეტში არის ჩასული, ხო? საინტერესო არის ის, რომ თვითონ ეს ასობგერა და ეს ასობგერა ერთმანეთის მსგავსია, ოღონდ ამოტრიალებულია. გრადუსებით იცვლება. რაღაცა გრადუსში ცვლა აქვს. ასევე აქვს ხოეს მაგალითად ცვლა რომელთან იყო? გამახსენდი. აი ამასთან. ნახეთ? მართალია, აქ კუთხოვანი არ აქვს, მაგრამ ეს მონაცემი აქვს. ეს მონაცემი აქვს. გესმით? ასევე ჰემერვეში ზის ზენი. ასევე ჰემერვეში ზის კიდე სხვადასხვა ასობგერები და ეს არის მე მგონი გამოსარკვევი, რომელი ასობგერები წარმოქმნიან. ანუ გამოსარკვევი რატომ არის, იცით მეგობრებო? ეს გიხსნით ცნობიერებას. ამაზე მუშაობა ცნობიერებას ხსნის, იცით? და ჩაკეტილი რო ხართ ერთ ნაჭუჭში, აქედან გაყავხართ. ამენით ცანი, ცანი ამენით. ამიტომ არის იმ ლექსშიც ჩაწერილი, რომ როდესაც მე ის ლექსი დავწერე, მეგობრებო, ამ საკითხებზე ვმუშაობდი. ჩემი ლექსი არ არის ის არის სულიწმინდის ლექსი, რომელიც მომივიდა სულიწმინდისგან, იმიტომ რომ ყველგან ყველაფერში არის სულიწმინდა და ამას ვხედავთ, აღიქვამს ჩვენი შინაგანი, მაგრამ ვერც ენა გვაქვს, რომ გამოვთქვათ ჯერჯერობით, დავკარგეთ ეს ამის უნარი. უნარი დავკარგეთ, გესმით? და უნდა დავიბრუნოთ ეს და ნარიც. და ნარი თუ დავკარგეთ, ნარიც და უნიც უნდა დავიბრუნოთ. გესმით? თქვენ ხომ გესმით ახლა რისთვის ვაკეთებ ჩვენ? ეხლა რაშია მნიშვნელობა? როდესაც თქვენ ასობგერებში ნახავთ თუ რამხელა ინფორმაციებია ჩატვირთული, ეს ყველა სიტყვა, რომელ სიტყვაზე თქვენ გახსნით, ძალას იძენს, იცით? ანუ ჩვენი ქართული ლაზარე აღდგენას იწყებს. თითოეული ქართველი, როდესაც იწყებს ამენით უკვე განხილვას, მატებს ქართულ ენას ძალას. ეს იცით რამხელა რაღაცაა? ეს არის თითქმის როგორც ლოცვა ისე. და ქართული ენა ხო გინდათ რომ ძლიერი იყოს, ხო და რომ დაგვისუსტეს, იქ 7 ასობგერა წაგვართვეს, იქ ის მოგვისუსტეს, იქ მოგვიკლეს, იქ გადაგვიკეთეს და დაგვისუსტეს და ეხლა ჩვენ გავაძლიეროთ უნდათ ისევ ქართული ენა, რომ ისევ გავძლიეროთ. თამარ მეფის დროს რატო იყო თუ იცით ძლიერი საქართველო და რატო წინავდა? იმიტომ რომ ამ საკითხებზე მუშაობდნენ, თქვენ ჩაიხედეთ თამარიანში და ნახავთ თუ ამ საკითხებზე არ მუშაობდნენ. თამარიანში რომ ჩაიხედავთ, პირდაპირ მნიშვნელობით მიხვდებით, რომ მუშაობდნენ ამ ქართულ ანბანზე, ქართულ ენაზე და იქ რომ ჯგუფი დადგებოდა და განიხილავდა, ის ქართულ ენას ძალას მატებდა. გესმით, ხო? გესმით, ვიცი, გრძნობ უკვე რომ გესმით. ეს ძალიან მაგარია, მეგობრებო, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ ისევე როგორც ლოცვით, მარხვით, განწმენდით, ხო? განწმენდით,
როგორც ქრისტე გვასწავლის ცრემლით და მარხვით განიწმინდებითო, ისე გავძლიერდებით ამენის ძახილით. არა მხოლოდ ლოცვის დროს რო დაასრულებთ, მე ამენს რო იტყვით ხოლმე, ეგ ამენი არა მხოლოდ, კიდევ სხვა ენა გჭირდებათ, ამენით უნდა ისაუბროთ, ამენით უნდა გახსნათ ყველაფერი და ამენის ძალა უნდა გქონდეთ, შეიმატეთ ეს ძალა. მეგობრებო, ძალიან საინტერესო ფენომენია ლაზარეს ენა. ლასის არე არის უმაგრესი რამე რა. და დედა, რამდენს ვლაპარაკობ, აღარ გავჩერდი. რა მინდა ეხლა, იცით, ვიცი რომ ეხლა რას ვგრძნობ, იცით მეგობრებო? ვგრძნობ რომ 10 კაცი მიყურებს და 10 კაციდან 5-ს კარგად ესმის რას ვსაუბრობ და 5 ჯერ იწყებს ეხლა გაგებას, იწყებს, აინტერესებს, რახან ინტერესია. იქ უკვე საწყისია, პირველი ნაბიჯებია. ინტერესით იწყება ყველაფერი, მოითხოვს ძალას, მოითხოვს ენერგიას ეს პროცესი, მაგრამ ეს ძალა 10 მაგად გიბრუნდება უკან. იმიტომ რომ იმხელა რაღაცებს ხსნი ამ დროს და ხედავ რომ შენ ენაში რამხელა ჭეშმარიტებები დევს, რამხელა ინფორმაციები ინახება და აქამდე შენ გეძინა თურმე. ამიტომ მიძინებული ლაზარე ისევ იღვიძებს, მეგობრებო. ამინ ამენით. იესო ქრისტე ახლა დავასრულებ, თორე კიდე 2 საათი შეიძლება ვისაუბრო, მე როდესაც ამენზე ვსაუბრობ, ამენაზე ვსაუბრობ, ვერ გამაჩერებს კაცი. მიყვარს ეს პროცესი, მიყვარს ძალიან, რა ვქნა. და მე ვარ ანი დაჰოე რო ამბობს ქრისტე, ამინ ჭეშმარიტად არის ქრისტე, ანი დაჰოე, ამინ ჭეშმარიტად. ანი დაჰოეა ქრისტე, ანი დაჰოე ხალხო. ანი დაჰოე, გესმით? ანი დაჰოე. აი ეს ამოტრიალებული რო გქონდათ ბანი, ამოუტრიალე დედა უტირე მაგა. აი ესე. გასაღები შევარჭეთ და გადავატრიალეთ. არ ვიცოდი რას ხსნიდი, მაგრამ გავხსენი. ხო და რო გავხსენი, განათდება ეხლა მეგობრებოცა. მარტო მე კი არ გავხსენი, ყველა მესაც გავხსენით, იცოდეთ. აი მარიმ გამაგებინა რა გავხსენი. ხო და რაღაცა, ბევრ რაღაცა მეც უნდა გავიგო ეხლა. კი ვაკეთებ ინტუიციურად რაღაცა მიდიო, რაღაცას ვაკეთებ, მაგრამ მე ვიგებ ხოლმე რა გავაკეთე, გესმით? ამიტომ წინასწარ მეც არ ვიცი რას ვაკეთებ, ამიტომ მივედი ესე სპონტანურად ილიასთანაც და ამიტომ მიმიყვანა ვენდობი მე იმ ძალას, რომელიც ძალასაც სული წმინდის მადლი ქვია. გაკოცეთ მეგობრებო, აბა თქვენ იცით, გამომიგზავნეთ მე ის სიტყვები, რომელ სიტყვამ შექმნა რომელი სიტყვა, რომელ ასობგერებმა ერთმანეთის შექმნეს და მათი ნაერთით გამოვიდა სიტყვა და სიმბოლოები. მადლობა ყველას მოსმენისთვის და ვისაც სიდონში დამატება გსურთ, მომწერეთ პირად, გთხოვთ. აბა თქვენ იცით. ბედნიერ საღამოს გისურვებთ და მარის რომ მოსდით ხოლმე ხილვები, ისეთ ხილვებს გისურვებთ თქვენს და ჩემ თავსაც.